მოგესალმებით ადგა კვირა დღეს საღამოს 9:30 მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიდეთ ყველა ეს ადამიანი, ვინც გაჭირებას შინახართ, ვინც მარტო ხართ დღეს და ვისაც პრობლემები გაქვთ. ვისაც, რა ვიცი, იმედი გაქვთ იმისა, რომ ხვალინდელი დღე ლამაზი იქნება, ყველამის მინდა ბედნიერება გისურვოთ და ყველაფერი სიკეთე და ძალიან ბევრი ადამიანის ნეულებასაც შინახართ, ზოგი მარტოობასაც შინახართ. აი ამ საქართველოში სამწუხაროდ ჩვენ და მაგრამ იცოდეთ რომ სანამ ეს გადაცემა იარსებებს, სანამ ის ადამიანები იარსებენ და ის სტუმრები იარსებენ, ვინ ჩვენ გვსტუმრობენ, თქვენ არას არ იქნებით მარტო და დღეს ჩემთვის რაღაც დღესასწაულია, იმიტომ რომ ყავს მეუფე ეფრემი სტუმრად, რომელიც ძალიან გვახარებს ხოლმე და ხშირად მობრძანდება ხოლმე ჩვენთან და დაგულოცეთ მეუფე, დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისათვის, რომ ხართ ჩვენი გადაცემის მეგობარი და იმ ადამიანების დამრიგებელი, ვინ ჩვენ გვისმენს, დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისას და დაგლოცეთ თუ შეიძლება. მადლობა თქვენ უფალმა დაგლოცოთ, გილოცავთ დღესასწაულს, მერთმა გაგახაროთ და ღვთისწყალობა არ მოგლებოდეთ. დიახ, დიდი მადლობა მეუფე, დღეს შეიძლება ითქვას, რომ ესეთან პირველად მე მგონი მევაცხადებ, არც ერთი ტელევიზია ამას ისეთ ყურადღებას არ აქცევს, გარდა რამოდენიმესი და აი აქ ცხადდება პირველად ის ყველაფერი, რაც ჩვენ ეკლესიას დღეს ეწვია და ჩვენ ხალხს ეს სილამაზე და ეს სიკარგე და სიკეთე ღვთისაგან და ღვთისმშობლობა არის ფაქტიურად დღეს საქართველოში ეს დღესასწაული დაწესდა და რავი ბედნიერია ქართველი ადამიანი საქართველოში ცხოვრები ყველა ადამიანი ვინც ამ დღესასწაულს მოესწრო და მოესწრება და თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით ორიოდეს სიტყვით რო გითხრათ რა დღე არის დღეს და მომავალ წელს ამ დღეს რა იზეიმება. გაიხარე გიორგი, დღეს მართლაც უდიდესი მნიშვნელობის დღე არის. დღე კონკრეტული რიცხვით თარიღით დაწესდა. ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღესასწაული ივერია საქართველო გახლავთ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. ეს უკვე 20 საუკუნეა, პირველივე საუკუნე, როდესაც მოხდა ქვეყნიერების განაწილება თუ რომელ მოციქულს სად უნდა ეკადაგა წმინდა სახარება ღვთის სიტყვა. აი მათ შორის ჩვენი კურთხეული და პატარა ქვეყანა წილად ერგო ყოვლა წმინდა ღვთისმშობელ დედას. აქედან მოყოლებული ეს დღესასწაული, ასე ვთქვათ, ღვთისმშობლის წილხვდომილობა ყოველთვის ახსოვდა და ყოველთვის განსაკუთრებულად დიდი მოწიწებით, დიდი პატივით, დიდი სიყვარულით აღნიშნავდა ამას ქართველიერი, მაგრამ კონკრეტული დღე, თარიღი, როგორც დღესასწაული არ არსებობდა და აი უწმინდესისა და უნეტარესის ჩვენი დიდი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ყოველი წლის 12 მაისი, რომელიც ასევე გახლავთ საქართველოში ანდრია პიროწოდებული შემოგბრძანების დღეც. ამ შემთხვევაში წელს ასევე დაემთხვა მენესაცხებლე დედათა ხსენების დღე და წმინდა კეთილმსახური მეფის თამარის ხსენების დღეც. აი უამრავმა დღესასწაულმა ერთად მოიყარა თავი და უკვე 12 მაისს გამორჩეულად აღინიშნება ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღესასწაული და მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს. დღეს მოხდა ასევე უმშვენიერესი და უდიდებულესი ტაძრის მახათას მთაზე მშენებარე ტაძრის კურთხევა უწმინდესმა და უნეტარესმა დღეს იქ ლიტურგია აღავლინა, იკურთხა წმინდა ტრაპეზი, მოხდა ენკენია ტაძრის კურთხევა და მართლაც უდიდესი დღესასწაული იყო, ერი და ბერი სამღვდელოება, უამრავი ადამიანი ხელისუფლება დღეს ერთად აღნიშნავდით აი ამ უდიდეს მოვლენას. ეს მართლაც ღვთის დიდი წყალობა, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ფარველობის კიდევ უფრო დიდი გამოვლინებაა და ჩვენი უწმინდესი პატრიარქის ამ 40 წლიანი მოღვაწეობის კიდევ ერთი რჩეული ფურცელია და სამაგალითო სახეა და კიდევ ერთი გვირგვინია მისი დიდებული მოღვაწეობისა და სწორედ ეს მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს რომ ფარავდეს ღვთისმშობლის კალთა და მართლაც რომ არა ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი ალბათ ძნელი წარმოსადგენია საქართველოს ეს პატარა ქვეყანა როგორ მოაღწევდა დღევანდელ დღემდე და ჩვენ უნდა მადლობდეთ ყოვლა წმინდა ღვთისმშობელ დედას და ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგული შვილები ღვთისა და ერთგული შვილები ჩვენი დედისა ყოვლა წმინდა ღვთისმშობელის ასე რომ დღესასწაულად, მაგრამ ამის გააზრება, სულიერი გააზრება გიორგი საჭირო რომ რას ნიშნავს იყო ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის რჩეულიერი შვილი დაიბადო ქართველად, დაიბადო ამ წინაპრების წიაღში, ამ კურთხეული მიწაზე და ეზია რომ ასე დიდ საფრთხემაც რომელიც არის ჩვენი ეკლესია და ჩვენი წმინდა სარწმუნოება სამწუხაროდ ჯერ კიდევ ალბათ ბოლომდე ვერ აგვაქვს გააზრებული, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის, ძალიან ღრმა არის. ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი ვინ არის, წარმოიდგინეთ, უფლის დედა, თავად ქრისტეს დედა და შენ გერგოს პატივი, ასეთ პატარა ქვეყანას გერგოს პატივი იწოდებოდა რაღაცნაირად უფალმა გამოგირჩიოს, ღვთისმშობელმა გამოგირჩიოს თავის წილხვდომილად. თვითონ სიტყვა წილხვდომილობა რას მიუთითებს, რომ
ეს არ მომختარა არჩევანი კაცთაგან, ანუ ქვემოდან, ეს იყო ეციური არჩევანი. ჩვენ კი არ ავირჩიეთ, არამედ თავად უფალმა გამოირჩია, თავად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა გამოირჩია და მე რა თქმა უნდა ქართველმა ერმაც სიხარულით უპასუხა ამ არჩევანს. ცოტა ხნით ადრე იქვე უფლისგან მოხდა საქართველოს ქართველი ერის გამორჩევა, იმით რომ კვართი, თავად საოცარი კვართი უფლისა, ერგო ივერიას, საქართველოს ეს წინ უსწრებდა აი ამ ფაქტს ღვთისმშობლის წვრთნილობას. აი ეს ანუ წილნაყარი უფალთან იმთავითვე იყო საქართველო, რომ ეს უდიდეს სიწმინდე, რომელიც თავისი ხელით ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა როგორც საკუთარ შვილს, ბავშვს მოუგსოვა იესოს და ჩააცვა და შემოსა და ის თანაეზრდებოდა მას, ეს კვართი, რომელიც არის ფაქტიურად ცოცხალი მოწმე თანამოგზაური ქრისტეს მიწიერი ცხოვრების, აი მოხდა სწორედ ამ ქვეყანაში. ამ საოცარ პატარა ქვეყანაში, საიდან სად იერუსალიმიდან, აი კავკასიის, ასე ვთქვათ, წიაღში და ესეც ერთგვარი წილხდომილობაა, უფლის წილხდომილი ქვეყანაა, კვართის წილხდომილი ქვეყანაა საქართველო და აი ამიტომ შემთხვევითი არ იყო, რომ იქ სადაც იყო კვართი უკვე დავანებული, აბა ვის უნდა რგებოდა ეს ქვეყანა თუ არა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას. აი ასე რომ ერთმანეთთან ეს სულიერი კავშირია, ჯერ უფალი ირჩევს, უფალი გაბარებს აი ამ სიწმინდეს. ქართველი ერი სიდონიას სახით, ხომ, როგორ იხუტებს გულში, ისე რომ ხელი ვერ გააშვებინეს მას და დღეს ჩვენი დიდებული სვეტი ცხოველი ამ მადლზე არის აღმოცენებული და მთელი საქართველო აი ამ კვართის სიწმინდეზე დგას და სწორედ ამას მოყვა უკვე ლოგიკურად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრილობა და ჩვენ ვიცით რომ გადმოცემის თანახმად თავად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ახან მიძინება იყო მოახლოებული ვერ მოასწრო საქართველოში წამბრძანება, მაგრამ მისი ლოცვა-კურთხევით რჩეული მოციქული, პირველი მოციქული ანდრია პიროწოდებული მისი ხელთუქმნელი ხატით დიდაჭარიდან სამხრეთ საქართველოსთან შემობრძანდა ივერიაში, კურთხეულ მიწაზე და აქ იქადაგა წმინდა სახარება. ანუ ამ წმინდა ხატის მეშვეობით, რომელიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პირი აი ამ ხატზე სასწაულებრივად გამოისახა, თავად ღვთისმშობელი შემობრძანდა საქართველოში. ანუ ხატი ხომ ცოცხალი სახეა წმინდანის, ანუ ღვთისმშობელი საქართველოში რეალურად იყო და არის, მარადიულად არის. და დღეს შემთხვევითი არ არის, რომ აი ანდრია პიროწოდებულის საქართველოში შემობრძანების დღეს 12 მაისს სწორედ ამ დღეს დადგინდა ღვთისმშობლის წვრთნილობის დღესასწაული. აი ესეც უნებრივია, შემთხვევითი არ არის და ასე რომ მრავალი დღესასწაული დღეს ერთად სიყრის უდიდესი მნიშვნელობის დღეა და უქმე დღეა და ფაქტიურად ჩვენი ეროვნული და საეკლესიო დღესასწაულია და მინდა ეს კარგად გაიაზროს სულიად საქართველოს რა პატივი გვაქვს. მაგრამ მარტო პატივი და წყალობა არ კმარა, ჩვენც უნდა უპასუხოთ ამას დღეს აი ხშირად ისმის, ასე ვთქვათ, მავანთაგან რომ რით ამართლებს ამას ქართველი ერი, რომ აი რაღაცაირად ხო მარტო პატივს ვეძებ და ვთქვათ პასუხისგებლობას გავორბივართ და მე ეს რაღაცაირად თითქოს განკითხვის საბაბად თითქოს იქცევა მავანთაგან, ვინც არ არის ბუნებრივია კეთილმოსურნე ეკლესიისა და ვთქვათ მოცნაირად ეს ქილიკის საგნათად სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ კარგად უნდა გავიაზროთ პასუხისგებლობა თითოეულმა ქართველმა, რომ შემდგომ არ მივცეთ მათ საბაბი ასეთ ადამიანებს, რომ თქვათ ჩვენში ერში რაიმე ისეთი უმსგავსოება იპოვონ, რაც არ ეკადრება ღვთისმშობლის წილხვედრიერი შვილობას. ეს კარგად უნდა გავიაზროთ, იმიტომ რომ მარტო იმის თქვათ დღესასწაულის აღიარება, რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ვართ, ამით თქვათ ვიამაყოთ და საქმით, ცხოვრებით არ იყოს ეს შესაბამისი, გარკვეულწილად ეს ჩვენი მხრიდან იქნება უპატივცემულობა და დაუფასებლობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედის უფალი გვენდო, ენდო ქართველერს, მიანიჭა ხელა დიდი წყალობა, ჩააბარა უდიდესი საუნჯი კვართისა, გვენდო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და ჩვენ უფლება არ აგვაქვს, რომ აი ეს ნდობა უფალს გაუცრუოთ. ჩვენმა წინაპრებმა ეს ასე ვთქვათ წყალობა, ეს შანსი მიიღეს და კარგად გამოიყენეს და დაამოწმეს თავისი დიდი ცხოვრები, ჩვენი დიდი ისტორიით, სისხლით, ღვაწლით და ეხლა ჯერი ჩვენზეა 21 საუკუნის ქართველებზე, მიუხედავად ასეთი რთული განსაცდელებისა, უფალი ჩვენთანაა, უფალი გვაძლიერებს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ჩვენთანაა და აი სწორედ ამ უდიდესი ტაძრის აგებაც თუნდაც ამ რთულ დროში, ამ გაჭირვებულ დროში
უწმინდესი ლოცვა კურთხევით ეს კიდევ ერთი დასტურია, რომ ქართველებს შეუძლია უფალთან, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან ერთგულება, სარწმუნოება, ერთადგომა ჭირში, განსაცდელში, უამრავი ფაქტია კონკრეტული გამოვლინება, რომ როდესაც დგება განსაცდელის მომენტი, ქართველი ერი ყოველობს შინაგან ძალას, რომ ერთად დადგეს რწმენით, სიყვარულით, სამშობლოს ერთმანეთის სიყვარულით. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ეს უდიდესი დღესასწაული და ფარავდეთ ღვთისმშობლის კალთა სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა ესეთ ლამაზი ახსნისათვის და მეუფე თუ შეიძლება რაღაც ისეთ კითხვებზე გადავალ, რაც საბოლოოდ იწვევს იმ ყველაფერს, რაც ჩვენ ტკივილი არის და რაც ტკივა ეკლესიას დღეს და რაც იგივე ახსენეთ ჩვენ უწმინდეს იმ სასულიერო პირებს გადარდებთ, რომ ეკლესიები ამბობს ზოგი, რომ დაიცალა ეკლესია, არ დადეს ხალხი, ზოგი ამბობს, რომ რაღაცა გადანაწილდნენ ეს ადამიანები ბევრ ტაძარში, აი რაღაცა გაიხსნა სხვა ტაძრები, ვინაიდან პატრიარქის მოღვაწეობა იმხელა, რომ ბევრი ტაძარი აღსდგა, ბევრი რაღაცა და იმ ტაძრებში გადანაწილდნენ ეს ადამიანები და აი ეს უბრალოდ ვიღაცას გონია, რომ დაცარიელდა, ამ დროს სულად დაცარიელდა. მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცა გარკვეული წრე ადამიანებისა დაბყოლებულია და თავისით, რა თქმა უნდა, ყველა თავის თავს აბყოლებს თვითონ ხო ჯერ იმიტომ რაღაცა და ვინაიდან ეკლესიაში რაღაცა უპირატესად გაიხადა ის რომ ვიღაცის რაღაცა ნაკლი დააშორა ღმერთს უკვე თვითონ მისი პრობლემაა ხო კარგი თუ ვერ დაინახა მაგრამ ფაქტია რომ დაშორდნენ ეს ადამიანები ეკლესიას და რატომ ხდება ეს ამ დროს როცა აი ამდენი რაღაც კეთდება ამხელა მოღვაწეობა აი ამხელაზე გვენდო თქვენი თქმის არ იყოს უფალი და ჩვენ ამ დროს ესე უმტყუნეთ ხო რატო ხდება მეუფე ეს ყველაფერი იმიტომ რომ ძალიან გულსატკენია იმიტომ საბოლოოდ ჩვენ როცა გასაჭირი გვაქვს და რაღაცა ხედავთ რომ ეს ერში ვინც არიან, ვინც არაეკლესიურები არიან, ისინი ხედავენ, რომ ბოლოს ეკლესიური ადამიანები იცავენ იმ საზღვრებს, თუნდაც აი ხა დავითგარეჯში რაც ხდებოდა, იქ მე ის ერისკაცი, რომელსაც ღმერთი არ წამდა, არ მინახავს, დასაცავად ასული. დაიცვა იმან, ვისაც ღმერთი წამდა. ანუ ღმერთი არის საჭირო ადამიანისათვის და ღმერთთან უნდა იყოს და მარტო ის ადამიანები გამოადგა ერთს, ვინც არიან ღმერთთან, ხო, ფაქტი სახეზეა, ხო? ბოლოს მაინც ეკლესია იცავს ამ საზღვრებს და ღმერთი. ეკლესიის სახით ღმერთი, რა თქმა უნდა. აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანები ამასაც ხედავენ, ხო? მაგრამ ეკლესიაში არ მოდიან ან აღარ მოდიან. აი ამ ადამიანებს რა შეგიძლიათ უთხრათ, ვინც დაბყოლებული არიან, ზოგიერთი, რა ვიცი, შეიძლება მართალი მიზეზით, მაგრამ რავი, მართალი მიზეზი როგორ უნდა იყოს, ყველაზე დიდი ტყუილი შეიძლება ის იყოს უკვე ეკლესიაში ვარ დადიხარ და ყველაზე დიდი ცუდი. ამაზე დიდი ცუდი რა უნდა მოხდეს, ხო, რა უნდა დაგაბყოლოს, არ ვიცი, მაგრამ მოთ მოტყუდნენ ეს ადამიანები ეშმაკმა მოატყუა და ესე წამთ და ესე არიან, ხო და რა შეიძლება მე უფრო რო უთხრათ, იმიტომ ფაქტია რომ იგრძნობა ეკლესიებშიც თუ მოაკლდა მრევლი ეკლესიებს ბოდიში ხდი ფასმის გიორგის საჭირო საკითხია ბუნებრივია ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში რა თქმა უნდა არსებულ სიტუაციას სწორი ანალიზი უნდა გავუკეთოთ აქ თქვათ არიდება თქვათ პასუხისმგებლობას ან თვალის რეალობისა ეს არ იქნება ჯანსაღი და სწორი შე შემთხვევაში ცოტა გამუქებული და გადაჭარბებულიც არის ხოლმე ხანდახან ნათქვამი მაგრამ ეს ყოველთვის იყო ალბათ თამდევი, ყოველთვის არის გარკვეული მავანი ძალა, რომელიც ყოველთვის ეძებს ნეგატივს და ყოველთვის ეძებს მუქსა და შავს, იმაზე მეტად ვიდრე არის. მაგრამ რომ უპასუხოთ კითხვას, ეკლესია რა არის? ეკლესია არის ცოცხალი ორგანიზმი. ცოცხალი ორგანიზმი ყოველთვის განიცდის ცვლილებას, თქვათ, განვითარებას, გარეგნულ ფორმას ვამბობ, ადამიანურ ნაწილს ვამბობ ეკლესიისას, თორე ეკლესიას გააჩნია შინაგანი მხარე, მისტიური მხარე, რომელიც არის ყოველთვის წმინდა, ყოველთვის უცვლელი, ყოველთვის მარადიული, დაფუძნებული ქრისტეს ერთადერთ ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე, მაგრამ ეკლესიას როგორც ასეთი შემადგენელი თავისი ადამიანური ნაწილი, ეს ყოველთვის ესე იყო, რომ ყოველთვის ცვალებადია. ხან, ასე ვთქვათ, მიუახლოვდება მაქსიმალურ სიწმინდესა და სისავსეს ეს ადამიანური ნაწილი, ხან მოიკოჭლებს, ხან მოისუსტებს. ასე რომ აქ თუ კი ვინმეს თქვათ პრეტენზია აქვს, კარგად უნდა გავმიჯნოთ, რომ ეკლესია ყოველთვის წმინდაა, ყოველთვის მყარია, ყოველთვის მდგრადია და მას ჭენჭიშხეთისანი ვერ მოერევიან, აი ადამიანური ნაწილი ხან როგორ დაწყებული სასულიერო პირთან დამთავრებული ერის ადამიანი და ეს უკვე ინდივიდუალური, სუბიექტური ფაქტორი. ანუ არსებობს ობიექტური ფაქტორი, არსებობს სუბიექტური ფაქტორი. თქვათ აი რაც შეეხება თქვათ დღევანდელობას რომ კი ეს შეინიშნება მეტნაკლებად და ბევრი მიზეზი შეიძლება ამაზე იყოს მაგრამ
ყველაფერი მაინც რაღაცაირად დაიყვანება ადამიანის სუბიექტურ არჩევანზე, ხო? მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, შენ მიიღე ეს გადაწყვეტილება, მიხვიდე თუ არ მიხვიდე ტაძარში, ან თქვათ, როგორ დაუკავშირო შენი ცხოვრება ვისი მეშვეობით, რომელი სასულიერო პირი აირჩიო, როდის მიხვიდე ტაძარში და ასე შემდეგ. ასე რომ თუ კი თქვათ რაიმე ესეთი ნეგატიური ცვალებადობა არის, ადამიანმა თავად უნდა ეძებოს საკუთარ თავში მიზეზი. მე გავაკეთე ეს არჩევანი. ღმერთი კი არ შეცვლილა, ეკლესია კი არ შეცვლილა. დღეს არასწორად წარმოაჩენენ ხოლმე, რომ ეკლესია შეიცვალა, იქ თქვათ, ეკლესია არ შეიძლება, ეკლესია როგორ შეიძლება შეიცვალოს? სახარება იგივეა, იმას ვერავინ ერთ ასოს ვერც მიუმატებს, ვერც დააკლებს, უფალი მარადიულია და ჩვენ უნდა დაუკავშიროთ ჩვენი ცხოვრება ღმერთს, უფალს, მარადიულ ეკლესიას. ამ კლდეზე უნდა დავაფუძნოთ. თუ ჩვენ დავაფუძნებთ სხვა რაიმე წარმოდგენაზე, ხომ ის ადვილად შეიძლება შეიცვალოს, თქვა, დააფუძნებთ მხოლოდ ადამიანზე, ადამიანის მხოლოდ თქვა, თუნდაც მოძღვარი იყოს, მხოლოდ პიროვნულ ფაქტორზე, მის რაღაც გარეგნულ ხარეზე და არა ქრისტეს სახარების ჭეშმარიტებაზე. დააფუძნეს სხვა ეკლესიასთან თქვათ ხარ როგორც ასეთი, მაგრამ მიწიერი გამოძრავებს, მიწიერი ფაქტორი თქვათ, ხომ, რისთვის მიხვედია ეკლესიაში. მართლა სასუფეველს ეძებ, უფლის სიტყვისამებრ თქვათ, რომ ეძიებდეთ პირველად სასუფეველს ღვთისასა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. თუ სასუფეველი მეორადია და ეკლესიაში არამეს ეძებ. თუნდაც მარადიოს, თუნდაც ფიზიკურს, თუნდაც თქვათ მატერიალურს, უბრალოდ ყოფიერს. ეს არის გასათვალისწინებელი. რა სულისკვეთება გვაქვს ტაძარში რომ მივედით, ხომ? გამომდინარე სახარებიდან ახლა ქრისტესთან დროსაც იყო უამრავი ადამიანი, რომლებიც თავდაპირველად უფალთან იყვნენ და რის გამო? რომ ღმერთისგან რაღაც მიწიერს მოელოდნენ, ხო? ან მეფედ უნდათ, ან რაღაცა მატერიალური, ან სასწაული იხილეს. შემდგომ ეს ხალხი სულ რამდენიმე დღეში ბზობიდან ჯვარცმამდე მტრად გადაიცა ქრისტეს და განუდგნენ ჭეშმარიტებას, ხო? ასე რომ მე იმის თქმა რომ ყოველთვის არის ეს მერყევი ცვალებადი ნაწილი ადამიანი სამწუხაროდ ცვალებადი არსება, მერყევი არსება, თუ კი იგი მყარად არ არის ჭეშმარიტებაში. ასე რომ დღესაც ჩვენ გვახსოვს, ხო, 91-იანი წლები რომ შევადაროთ, თუ კი აი ამ შედარებას ვაკეთებთ, მაშინ გაიხსნა უცებ, თქვათ, ეს რელიგიური ჩარჩოები, ქვეყანამ დამოუკიდებლობა მოიპოვა და ეს მოწყურებული ხალხი ერთბაშად მივიდა ეკლესიაში და ამოისუნთქა თითქოს სულიერად ქვეყანამ, ეს დიდი აღზევება იყო და ეს სავსებით, ასე თქვა, ლოგიკური და ჯანსაღი მოვლენა იყო. მაგრამ აი ახლა უკვე თითქოს იმ სიყრმის და ჩვილობის ასაკიდან გამოვდივარ და ახლა თითქოს აი ბარიერების აღმართის გავლა გვიწევს. ჩვენ ხო გოლგოთისკენ მიმავალ გზას უნდა გავუყვეთ. ეს არის ყველაზე უფრო სწორი და ჯანსაღი გზა. და ამ გოლგოთის გზაზე ბევრი ეცემა. ბევრს თითქოს რაღაცა სასოება ღალატობს, ბევრს სარწმუნოება ღალატობს, თქვათ, საგარეო ფაქტორები არის მაინც ამ ესეთ გლობალურ სამყაროში ცხოვრობთ. გარედან შემოსული ბევრი სათხეებია, თქვათ, შიგნით ქვეყნის მდგომარეობა, ეკლესიის როგორც თქვათ, არა მისტიური ნაწილის, არამედ ეკლესიის, როგორც ანქვეყნიური, თქვათ, ინსტიტუციის სხვადასხვა პრობლემური საკითხები. აი ამით ბოროტი ძალიან სარგებლობს სამწუხაროდ და მერყევ ნაწილს, შეიძლება ახალგაზრდულ ნაწილს, შეიძლება გამოუცდელს, ან ისეთ სულს, რომელიც არ არის დაფუძნებული მყარ სულიერ სარწმუნოებრივ ბაზისზე. ანუ ქრისტეს სარწმუნოებაზე. აი ესეთ ნაწილს შეექმნა პრობლემა. სამწუხაროდ ახლა მე ვერ ვიტყვი რა პროცენტია ეს და რამდენია შემადგენელი ის, ვინც აი ამ თქვათ განსაცდელებმა დააშორეს, ღმერთს დააბრკოლეს, მაგრამ მე მინდა აი ამ ნაწილს უთხრა, აი ესეთ ადამიანებს, რომ მოდით ჩვენ შიგნით ვეძებოთ უფრო პრობლემა ვიდრე გარეთ. შეიძლება გარეთ იყოს, ამას არ უარყოფთ. შესაძლებელია ეს იყოს სასულიერო პირ, შესაძლებელია იყოს ეს რაღაც მოვლენაში, რომელიც სამწუხაროდ თქვათ ნეგატიურად დაუკავშირდა ეკლესიას, მაგრამ მე მინდა უთხრა კონკრეტულ ადამიანს, არა თქვათ მასასა და არა ჯგუფს, აი ინდივიდუალურად აღებულ ერთ ადამიანს, რომელსაც რაღაც კითხვები აქვს, რაღაცა თქვათ დაბრკოლება გაუჩნდა. აი პირადად თქვათ მე ავიღო ჩემი ცხონებისათვის. ხომ? რა პრობლემა არის? როგორ შეიძლება ჩემსა და ღმერთს შორის ვინმე ჩადგეს, ან რაიმე მოვლენა ჩადგეს? მე ეს ხელს რაში მიშლის? ჩემი დაბრკოლება არის ჩემი პირადი ცოდები.
გარიგანი ფაქტორი ძალიან ნაკლებად დამაზიანებელია. ის რა წარწმეთს ადამიანსა და ღმერთს დააშორებს, ეს არის ცოდვა, ეს არის სუბიექტური შინაგანი დაბრკოლება, შინაგანი ფაქტორი. თორე თქვათ რაც არ უნდა ხდებოდეს ჩემს გარეთ, თქვათ სასულიერო პირია ეკლესია არის. ეს მე რა? მე ამით დამაკლდა ცოდვები, თქვათ ჩემსა და ღმერთ შორის, თქვათ ან მომემატა ხო, რაიმე ჩადგა არაფერი, მე ხომ მე ვარ ამით. თქვათ მავანმა რაღაც დააშავა ან თქვათ რაღაც ისე ვერ არის. მე ამას კი არ ვუარყოფ, რომ თქვათ ხო, გავამართლო რაიმე და გადავაფარო. არა. უბრალოდ მე მინდა რომ ადამიანი არ დარჩეს აი ამ მდგომარეობაში, ის ხომ ცოდვა, ამას მოევლება. გარე ფაქტორები დალაგდება, ასეა თუ ისეა ეს. ასაერად ეს აგორებული ტალღაა და ეს ყოველთვის ესე იყო ისტორიულად ეკლესიის ისტორია რომ ჩვენ გავიხსენოთ, ხან დევნა იყო, ხან მშვიდობა იყო, ხან თქვათ გრევა იყო, ხან შენება იყო, არის ჟამი შენებისა, არის ჟამი თქვათ გრევისაო, ნათქვამი არის უძველეს სიბრძნეში, მაგრამ აი მოდით დავფიქრდეთ საკუთარ თავზე, მე რა ამით, მე ხომ უფლის წინაშე უნდა წავდგე როგორც ერთი ადამიანი და რას ვიტყვი მე, როგორ გავემართლებ თავს, რომ ის ისეთი იყო, ეს ესეთი იყო, ესეთი იყო და ღმერთო შენ ამის გამო მე გულიდან ამოგიღე? არა, პირიქით, ეხლა უფრო გმართებ ჩვენ ერთობა, უფრო გმართებ სიყვარული, რომ ერთმანეთს აი ამ განსაცდელში რაღაცაირად ხარი გაუმაგროთ. სასულიერო პირიც ადამიანია. ყველა ადამიანები ვართ. ახლა ციდან ჩამოსული ანგელოზი აქ არავინ არ არის და არავის არ აქვს პრეტენზია რომ უცნობელია. უცნობელი კიდევ ერთხელ ეკლესიის სულიერი მისტიკური ნაწილია და თავად ქრისტეა უცნობელი და მოდი ამას დავეფუძნოთ. და სხვა ყველაფერი ადამიანურია და იმ ადამიანურში ყოველთვის არის ცვალებადი, ყოველთვის არის ცნობილი ნაწილი რაღაც. ხო და აი ეს მინდა კარგად გაიაზროს ადამიანმა რომ არ შეიძლება არავინ და არაფერი გარეგანი ჩადგეს შენსა და ღმერთს შორის. იმიტომ რომ ყველა ადამიანი უნიკალურია, ყველა ადამიანი არის შობილი როგორც ღვთის შვილი, მომავალი განხრთობისათვის. ხო და ეს არის ერთგვარი ალიბი აი მზაკრული დაცემული ადამიანის გონების ნაყოფია რომ უნდა რომ პასუხისმგებლობა აირიდოს ღვთის წინაშე აბრალის და გარე ფაქტორებს ეძებს იმას და სადღაც რომ დაუკვირდეთ აი ესეთ ადამიანებს უხარიათ კიდევაც რომ საბამი მიეცათ პასუხისმგებლობა თითქოს აირიდო მჭალებში აირიდო ღვთის წინაშე რომ აი ის რომ ისეთი იყო უი რა კარგია ესე იგი მე სათქმელი მაქვს აი ეს ახლა ესეთი განსაცდელი იყო რაღაც დაშვებული და მე თუ კი ვინმე რაიმეს მეტყვის ან თქვათ მომიწოდებს ხო მე აგერ აი ხელში მიჭირავს ასე თქვათ საბუთი რომ აი ამიტომ და ამიტომ ვერ გაგამართლებს არ შეიძლება ხო გარეგანი ასე თქვათ დამაბკოლებელი ფაქტორი ვერ წარწმებს ადამიანს ვერ დააზიანებს იმდენად რამდენადაც შინაგანი მის ეს გავიაზროთ ხო და აი ეს მინდა ყველას უთხრა რომ ნუ მივაქცევთ ყურადღებას თქვათ რაღაცა აი მიწიერს მოდი შინაგანში სულიერში ჩვენში ჩავიხედა და თუ კი რაიმე მტკივნეულია ჩვენს ეკლესიაში ხო ეკლესია ხო ჩვენი დედა უფალი მამა და საკუთარ მშობელს თქვათ ოჯახში რომ რაიმე თქვათ ფეხი დაუცდა ან სნეულება აქვს ნუ თუ ჩვენ ხელი უნდა ვკრათ ამ პირიქით ასაერად დავცინოთ ნოეს შვილივით ხომ ერთ-ერთი რომელიც კრეხელურად მოიქცა პირიქით ეს ჩვენ ერთი ოჯახი ვართ ერთი ერი შვილები ვართ ერთი უფლის შვილები ვართ როგორ შეიძლება ვთქვათ რომ აი სიტყვაზე მოყვასი ადამიანი ნებისმიერი თქვათ დაბრკოლდა თუ რაღაცაირად დაზიანდა თუ დასნეულდა ხომ იმას როგორ შეიძლება რომ რაღაცაირად ხელი კრა ან პირიქით მეორე მხრიდან რაღაცნაირი მკრეხელობა და დაცინვა წამოვიდეს აი თითი რომ მткиოდეს ადამიანს რა სიტყვის რომ ეს თითი ჩემი არ არის და ნუ თუ მას მთელი სხეული არ ტკივა ნუ თუ ეს ერთის ტკივილი ერთი ასოს ტკივილი მთელი ორგანიზმის ტკივილი არ არის ჩვენ ამის გაცნობიერება გვიჭირს ხანდახან და რაღაცნაირად თვლით რომ ის უცხოა, ის სხვა არის, ის მე არ მეხება. ჩვენ ყველა ერთი დედა ეკლესიის შვილები ვართ, ახლა ამ წუთში არის ეკლესიასთან ახლოს თუ არ არის პოტენციურად. აი ღვთისმშობლის დღესასწაულია ხო წირთომილობის და როგორ შეიძლება ყოვლა წმინდა ღვთისმშობელს არ ტკიოდეს რომელიმე ქართველი მით უმეტეს აი ესეთი რომელიც თქვათ ამ წუთში რაღაც ესეთ გაურებულ და თქვათ დაბრკოლებულ მდგომარეობაშია. აი წარმოვიდგინეთ ნებისმიერი დედა
და თქვათ ხო შვილი თუნდაც ურჩიშვილი რა მე წარმომიდგენია დედა მართლაც გულითადი რომ ის შვილი მას არ ტყიოდეს თუნდაც არ ამართლებდეს იმ შვილობას და მით უმეტეს თუ კი ასე ხორციელი დედები ასეთ სიყვარულით არიან ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი რომელიც მართლა სავსებაა სიყვარულისა ხო მას როგორ არ ტყიო და პირიქით ყველა ცდილობს რომ აი მის კალთაში მოუყაროს თავი რაღაცნაირად და აი ამიტომაც ეს არის გიორგი ეს პერიოდები არის აღმართი დაღმართი დაცემა წავიკითხოთ ქართლის ცხოვრება წავიკითხოთ ბიბლია ებრაელთა ისტორია როგორ დაშორდებოდნენ უფალს დაეცემოდნენ ცოდვაში მერე ისევ სინანული წამოდგებოდნენ დაუბრუნდებოდნენ აი ამ პროცესს გადის ეკლესია ამ პროცესს გადის ერი ამ პროცესს გადის თითოეული ინდივიდუალური ადამიანი და რაღაცნაირად აი ახლა აი ეს პერიოდია რომ აი ადამიანმა კარგად გაიაზროს თქვათ გადახარშოს ეს ყველაფერი ის რაც ემოციური იყო მასში ის რაც სუსტი იყო სარწმუნება თქვათ არ იყო კარგად გააზრებული რისთვის მივედით ეკლესიაში ხო ეხლა ერთგვარი აი ამის ასე თქვათ გადახარშვის გამოწრთობის აი ამ სიტყვას ვიხმარ ოქრო რომ გამოიწრთობა და ეს მინარევი რომ და მავნე გარეთ დარჩება და ხალასი რომ გამოვა ალბათ რაღაცნაირად ამ პროცესს გავდივარ ჩვენ ქართველიერი რომ ის ჯანსაღი და ხალასი საუკეთესო ნაწილი გამოიწრთოს აი ამ განსაცდელებში რომ ასე წარუდგეთ უფალს ახლა 40 წელი გავიხსენოთ ტყუილად კი არ ატარა უბალმა ბიბლიაში ებრაელთა ერი რა 40 წელი სულადაც არ ჭირდებოდა იმის გავლას დღესაც მავანი სვამს კითხავს რომ რით ვერ გამოვედით მდგომარეობიდან აი 90-იან წლებიდან მოყოლებული თქვა 30 წელი გავიდა თითქმის და ისევ ამ რთულ პირობებში ვართ ეკონომიურად სულიერად ეროვნულად თქვა საზოგადოებრივად ნუ ასეთი ასე ვთქვათ ჩამოუყალიბებელი ხალხი ვართ და ასეთი შეუმდგარი როცა სხვა ქვეყნები რაღაცნაირად ადარებენ რომ მეტნაკლებად სტაბილურია და ასე შემდეგ არა ეს სულიერი პროცესია აქედან უნდა შევხედოთ ეს მიდის აი გამოწრთობა გამოდნობა საუკეთესოს ჩამოყალიბება ადამიანის ხო და თამდევი პროცესებია ყველაფრისა ის რაც თქვათ ამ წუთში არ მოგწონს და ამ წუთში რაღაცნაირად თვალში ცუდად ხდება ეს თამდევი პროცესია და რაც უფრო უმტკივნეულოდ გადავივლით აი ამ გარდამავალ პერიოდს რომ მით ნაკლებად დავზიანდები და დასანანია თუ კი თავობის რომელიმე ნაწილი რაღაცნაირად ჩამორჩება აი ამ დროებას აი ამ სულისკვეთებას და რაღაცნაირად მოწყდება აი ამ ვენახს როგორც ხმელი ტოტი ხო ეს არის დასანანი თორე ყოველთვის იარსებებს ჩვენი ეკლესია ყოველთვის იარსებებს ჩვენი ქვეყანა და ყოველთვის ქართველი ერი გააგრძელებს ამ ისტორიულ უდიდეს და სამართო მისიას და მე მინდა უბრალოდ ყველას კიდევ ერთხელ მოუწოდო რომ აი ამ გვერდით ფაქტორებს მიწიერს მატერიალურს ნეგატივს კი არის მაგრამ სწორად შევხედოთ თუ ვიტყვით და ჯანსაღი კრიტიკა იყოს არა დამცინავი არა ჩასაფრებული არა ვთქვათ ასნაირი ისე თითქოს გაღმამხრი და ნათქვა დამამცირებელი და მკრხელური სამწუხაროდ ისეა რომ ასნაირად მავანი აი გულის მოსაკლავად უფალს და ღვთისმშობლსა წმინდანებს შეეხება ხოლმე და ამით ვერ იაზრებს ალბათ იმდენად ბროტით შეყრობილი რომ საკუთარ ასე ვთქვათ თავის კვლელობას სულიერ კვლელობას უმზადებს საკუთარ თავს რომ ახლა უფალსა და ღვთისმშობლს რომ ადამიანი ვთქვათ ვერ დააფასებს რაღაცნაირად ხო არის სამწუხაროდ ესეთი გამოვლინებები და ასაერად ეკლესიას როგორც ასეთი სიწმინდეს თორე კი ბატონო შეიძლება ვთქვათ ადამიანი შეაფასო შეიძლება ვთქვათ სასულიერო პირზე თქვა აზრი ვისეკძალება ჯანსაღი აზრის გამოთქვა მაგრამ ფორმაა მოსაძებნი ხო ტკივილით სიყვარულით იმიტომ რომ ჩვენი მოძღვარია ჩვენი ვთქვათ ერი სულიერი წინამძღოლებისმიერი მოძღვარი ვთქვათ ეკლესიაში ის ჩვენია ჩვენეული თუ არ ვიგძენით ხომ აი ეს სამწუხაროდ ეს ხდება თვალში რომ არ გრძნობს ადამიანი რომ ის მისია ეკლესია მისია უფალი მისია ერი მისია და რაღაცნაირი აი გაღმიდან უცხო თითქოს აი სულიადაც არ არის ამ მიწისა და ამ ერის შვილი აი ესეთი ვთქვათ ეს უფრო მტკივნეულია თორე კი ბატონო ჩვენში ოჯახში ეკლესიის წიაღში ყველაფერი შეიძლება ვთქვათ ვიმსჯელოთ რა გვინდა რა არ მოგწონს ვთქვათ ხო ყველას თავისი აზრი აქვს
გამოთქმას ეს ჯანსაღი პროცესია, უნდა ითქვას, თქვა, სათქმელი უნდა ითქვას, ჩვენშიც, სასულიერო პირებშიც, ერშიც რაღაცაირად და ერთად ვეძებოთ ამ თქვა ტკივნეული პროცესის სათავე სად არის და მიზეზები სად არის და მე ვფიქრობ, ყველაფერი კარგად იქნება, გიორგი, უფლის წყალობით, აი ცოტა გვინდა რომ გავუსწოროთ, სწორად აი ხედვა გავასწოროთ, ასე თქვა და სწორად შევხედოთ ყველაფერს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ისეთი ლამაზი ახსნისათვის მეუფე და თუ შეიძლება მინდა კითხოთ და ეს ჩემი დაკვირვება არის პირადი და სულ რასაც ყოველთვის ვაღიარებ ხოლმე რომ აი რატომღაც აი ამ გინდათ ტელევიზორიდან გინდათ ნებისმიერი ადამიანის ცუდმას აქციებმა რაღაცა სისუსტემ ხო იმ ადამიანებისა რომელიც სიტყვაზე ვერ მოიქცა ან ვერ დადგა იმ მოწოდების სიმაღლეზე რეგიონებში და ისეთი ადამიანები ვერ დააბკოლა უფრო და უფრო იგზნეს იმათმა რომ აი ეკლესიას ეხლა ვჭირდებით ჩვენ არ დავტოვებთ ეკლესიას ვიდრე ქალაქში ხდება ხოლმე ძირითადად აი იმ ადამიანების დაბკოლება რატო არ ვიცი აი იმ ადამიანებს აი ვინც ძირითადად რაღაცა ზოგიერთი ადამიანი რაღაცას მართავს რაღაცას ადავებია მის ხელში აი ეს ადამიანები ყოლდებიან არ ვიცი რატო წმენა არ აქვს ალბათ რა თქმა უნდა მაგრამ აი რეგიონებში სხვანაირი მრევლი არის მაინც რა მე ხარ კი არ უპირისპირებ ერთმანეთს მაგრამ ფაქტის ახეზე ეხა რეგიონში მლოცელი ადამიანები რომ ჩვენ ვინც ქალაქში დავდივართ ეხა ვიცი რომ ბევრ შეიძლება გეწყინოთ გჯობიან ეხა თავისი მოწოდების სიმაღლეზედგან ან ისეთ სიმაღლეზედგან რომ არც ეკლესიასთან არაფერი არ დააბკოლებთ ხო აქაც არიან ისეთი ადამიანები მაგრამ ჩვენ ცოტა აგდებულად უფრო რაღაც სხვანაირად თავისუფლები ვართ ეკლესიები უფრო სხვა მათ სხვა ისა აქვთ აქვე სხვა სიყვარული აქვთ ის ძველი შემურჩათ ის შემურჩათ რის იქითაც უბრალოდ არ დატოვებენ იმის გამო ეკლესიას ჩვენ კიდე რაღაც ახალ ფერს ვიძენთ რაღაცნაირად ფერს ვიცვლით თითქოს და ასე შემდეგ და ამ ყველაფერში ღმერთს კარგავთ კიდე ჩვენ კანონებს რაღაცებს ვაწესებთ ხოლმე და ხშირად აი მithქვამს რომ აი რეგიონში მინახავს მოძღვარი და აუ ნეტა ესეთი მოძღვრები ნეტა ბევრი იყვნენ აი რომ დავდივარ ხოლმე უკან არის ეხლა სასულიერო პირები ჩანან კიდევაც ეს მონასტრები რომ ეს რაღაცა და რა განსხვავება არის იმიტომ რომ აი რატომღაც აი ჩვენ ხელში ხო არის ყველაფერი მაგრამ ამ დროს ჩვენ უფრო ადვილად ვკარგავთ ამ ყველაფერს ვიდრე აი ის ადამიანები ვინც დადიან იქ ეკლესიაში შეიძლება ინფორმაციაც ბევრი არა აქვთ არაფერი აი მაგრამ მაინც არ ტოვებენ ეკლესიას მაინც არიან და ისე მეამაყება ხოლმე აი რეგიონში რომ მივიდივარ სხვა სულია რა და აი ვამბობ ხოლმე აი ყოველთვის ვარ ხოლმე სულ რაღაცა სულ გული მტკივა ხოლმე რომ აქ აი ისე აუგათ მოიხსენიებენ ხოლმე ხან ღმერთს ხან ზოგი ტაძრის მსახურია ყოფილი ზოგი რაღაცა და დღეს რაღაცა თანხების გამო რაღაცა სადღაც ან NGO-ში ან სადღაც მუშაობს ან რომელიღაც პარტიაშია და ქილიკობს ეკლესიაზე ან სასულიერო პირზე ხო და რეგიონში მივდივარ და ამ დროს იმ ადამიანის ხელში არაფერი არ არის ერთი შეიძლება მისი ვენახი არის მაგრამ ღმერთთან არის რა ადამიანი ამ შემთხვევაში ეს სანატრელიც არის ესე და ბედნიერი არის ყველაზე მაგარი რაც არის და არც დაბოღმილი არც ხდლებს ლანძღავს არც ვიღაცის ცუდს ნახულობს არც არაფერი ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვართ ეგრე მიუხედავად იმისა რომ მათზე 10 ჯერ მეტი გვაქვს შემოსავალიც ყველაფერიც ხალხთან ურთიერთობა ვითომ მათზე რაღაცა ის გვაქვს აქვე მეტი ინფორმაცია რაღაცა მაგრამ ჩვენთან არ არის ესეთი სითბო და ღმერთთან ურთიერთობა აი რამ განაპირობა მეუფე ეს აი მართლა ურჩევდი იმ ადამიანებს ეხლა ვინც სიტყვაზე ათეისტი ან ვინც აი განიკითხავს სასულიეროების ან რაღაც აი წავიდნენ ამ მონასტრებში რომ მოღვაწეობენ ის მღვდლები ნახონ ის ადამიანები ნახონ ვინც სოფლებში ცხოვრობენ და ვინც ესე ფიზიკურად თავის ესე შრომობენ ხო ეს არ უნდათ რაღაც აქ განკითხვა ურჩევნიათ ეს კომპიუტერში ერთ ოთახში ჩაიკეტებიან ამ შემთხვევაში აი მეუფე თუ შეიძლება რომ აი რა კითხვა შეიძლება იმ ადამიანმა თავის თავს დაუსვას რომ არ გაბოროტდეს ესე და აი იყოს ისეთივე როგორც სიტყვაზე რეგიონში არის ადამიანი მართალი მორწმუნე რა თუ შეიძლება რომ აი რა უნდა ვკითხოთ ჩვენ თავს კი ბევრი ისაუბრეთ თქვენ ამასთან დაკავშირებით მაგრამ კიდე აი იქნებ რაღაც გვაკლე ისეთ მინდა რომ დავეხმარო იმიტომ რომ ის ხო მას ღმერთი ენდო ის როგორც მე ისევე გააჩინა და ამ დროს რაღაცნაირად სულ სხვა ხედვა აქვს და არ უმართლებს ღმერთს იმედებს შეიძლება დღევანდელ დღეზე ქილიკობს რომ მოიცარა ეხა აი მეუფე და გიორგი ასაუბრობენ სიტყვაზე რომ აუ რა ისა ესეთი რა დღესასწაული რაღაცა აი ვიღაცისათვის კიდე მთელი ცხოვრება ეს ხო როგორი ისა და თუ შეიძლება რომ აი ამასთან დაკავშირებით გვირჩიოთ რაღაც იმიტომ რომ ძალიან გაუთამამდით ჩვენ დიდებს
და ღმერთსაც, იგივე დიდებში ვგულისხმობ პატრიარქს და იმ სასულიერო პირებს, ვინც ხარ და ვისაც ეს შეიძლება ადვილად შეიძლება მათი განკითხვა, ხო? ეხლა რახან თქვენ უბრალოები ხართ და იმის უფლება მოგვეცით, რომ თქვენზე რაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ჩვენ ყველაფერი ხო არ უნდა ვიკადროთ, ხო? იგივე პატრიარქთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ გაუთამამდნენ ღმერთსაც და დიდებსაც და აი ამ ადამიანებს ასურჩევდით უბრალოდ იმის გამო, აი უბრალოდ ცუდ დღეში არიან და თან თვითონაც უკან ვეღარ მოდიან, დასახევი გზა თუ აქვთ რამე თუ შეიძლება დიახ, მესმის გიორგი, ეხლა ქალაქი და სოფელი, ნუ სხვადასხვა სოციალური გარემოა, ხო? მეთანხმებით, ქალაქი ჭრელია, დატვირთულია, ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანის სხვა გამოწვევების წინაშე დგება. სოფელი ბუნებრივია, ასე ვთქვათ, აი ეს მინდა ვთქვა და ეს რაღაცნაირად ალბათ აყალიბებს კიდევაც სუფთა გარემო, სუფთა ვთქვათ, აი ეს სიწმინდე ტრადიცია, ყველაფერი და აი ადამიანი არის შინაგანი მისი სამყარო ჯერ კიდევ დაუზიანებელი და ხელშეუხებელია. თუმცა ახლა გლობალურ სამყაროში ვცხოვრობ და ყველგან ყველაფერი მისაწვდომია, მაგრამ მაინც დამეთანხმები, რომ რაღაცნაირად მეტ სიჯანსაღეს და მეტ ბუნებრიობას ინარჩუნებს ადამიანი და უფრო მისი გული გაცილებით უფრო ფაქიზია. ჯერ კიდევ არ არის დახშული, ჯერ კიდევ არ არის ახსავსე სხვადასხვა მანკიერებები და როგორც აი ჩვილი და ულმანკო ბავშვი ჯერ კიდევ გრძნობელობა მეტი აქვს, ასე ვთქვათ. ამიტომაც აი გლეხი უბრალო ადამიანი სოფელში მაცხოვრებელი რაღაცნაირად მეტად გახსნილია სეცისადმი, მეტად გახსნილია რწმენისადმი, უყვარს ღმერთი. აი რწმენა არის გულის, ასე ვთქვათ, ფაქტორი, გულია ჩართული რწმენაში. და არა გონება. გონება რა თქმა უნდა ეხმარება და გონება უმოწმებს ადამიანს და ამყარებს არწმუნებას, მაგრამ იქ სადაც გული არ მონაწილეობს და გულში უფლის სიყვარულით არ აღესრულება ეს ურთიერთობა, იქ სარწმუნება მოიგოჭლებს. ამიტომაც იქ სადაც მხოლოდ ლოგიკაზე და გონებრივ ფაქტორებზეა დამოკიდებული ადამიანის არწმუნოება, იქ შეიძლება ადვილად მსხვერპლად და მოწყვლადი იყოს ეს. იმიტომ რომ სადღაც შეიძლება ვთქვათ ლოგიკურად მოცემულობა რეალობას ვერ დაუკავშიროს, ასე ვთქვათ. მაგრამ თუ კი ადამიანს მთელი გულით უფალი უყვარს, ხო? და მან ეს არა მარტო წაიკითხა, არა მარტო გადმოცემით ერწმუნა, არამედ პირადი საკუთარი ცხოვრებისეული გამოცდილებით დარწმუნდა, როგორ უყვარს ღმერთს ის ადამიანი, რამე თუ ამის არაერთი გამოვლინება მან იგრძნოს საკუთარ თავში, სუბიექტურად, შინაგანად, ეს ენით გამოუთქმელია, ხომ? აი როგორ შეიძლება ადამიანს ერთ პიროვნებას საკუთარ თავში ღმერთი უყვარდეს, ეს გადმოუცემელია, ვერავინ ამას ბოლომდე ვერ ამოწურავს, ხო? მაშინ, როცა ესეთი სიყვარულია, ეს მიწიერი ფაქტორები შეიძლება რაღაცნაირად იყოს დამავრკოლებელი, მაგრამ საბოლოოდ ამ ადამიანზე, რომლის გულშიც ასეთი ბუნებრივი სიყვარულია, ვერ იმოქმედებს. აი როგორც კლდეს აზვირთებული ტალღები ეხეთქება და ძვრას ვერ უყოფს, აი ასე არის სიყვარულით ახსავსე ადამიანი, უბრალო ალალი ადამიანი, რომელსაც აი მარტივად, არა რაღაც თეორიულად და ფილოსოფიურად და რაღაც გართულებულად კი არა, მარტივად და გულწრფელად უყვარს უფალი. და შეუძლია აი ამ სიყვარულის გამო ყველა და ყველაფერი მოითმინოს და გადალახოს და თავი შეწიროს, ხო? აი მოწამეები აბარითი იყვნენ გამოჩეულები, მათ სხვანაირად არ შეეძლო, უფლის გარეშე არ შეეძლო. აი ასეა თქვენ სწორი ახსენეთ. ჯერ კიდევ იმ დროს, როდესაც ათეისტო პირობებში დევნა იყო, რა მაშინ არ იყო სოფლად თუ ქალაქად, აი ალალად და უბრალოდ მორწმუნე ადამიანი, შეიძლება ამდენი მათ დოგმატური ჩაღრმავება არ ესმოდა, მაგრამ ისეთი ხანასი და ცოცხალი სარწმუნოება ჰქონდა, რომ აი პირდაპირ ალბათ პირდაპირ ესაუბრებოდა ღმერთს, თავისი უბრალო და მარტივი ლოცვით. ხო, აი ეს არის რომ ადამიანმა ესეთი სიყვარულზე უნდა დააფუძნოს, უფლის ცოცხალ სიყვარულზე უნდა დააფუძნოს სარწმუნოება და არა წესკანონებზე და არა რაღაც თქვათ გარეგნულ რაღაცა წესების შესრულებას. აი ამ შემთხვევაში ხო ვერაფერი ვერ იმოქმედებს. ახლა აი რა უნდა დამავრკოლოს კაცმა რო თქვას და აი რა უნდა ჩადგეს, ვინ უნდა ჩადგეს ჩემსა და ღმერთს შორის.
რომელი მოვლენა, რომელი თქვათ რაღაცა ტელევიზორიდან მოისმინე იქ რაღაცა თქვათ არასწორად ხდება რაღაცა ცდომილება მე რა ამით მე ღმერთი მიყვარს აი საოცარია პავლე მოციქულის სიტყვები ხო ვინგან მაშოროს მე სიყვარულსა ქრისტესა ჭირმან ანუ ვიწროება მან დევნულება მან ანუ შიშვილობა მან განსაცდელმა ტკივილმა სიკვდილმა ბოლოს და ბოლოს ვერანაირი ძალა არ არსებობს არანაირი ძალა რომელიც მე ქრისტეს სიყვარულს გამაშორებს ხო და ალბათ სოფლად ბუნებრივად ალბათ მეტი სიყვარულით ახსავსე ხალხია მე ასე შეიძლება ეს ახსნა რომ სიყვარული დიდი სავსე გული აქვს უფლის სიყვარულით არა მარტო უფლის ადამიანის სიყვარულით აი რომ მიხვიდე თუნდაც და ყველა ადამიანში ის ხედავს აი სტუმარი ღვთისაა ხო უფალს უფლის წარმოგზავნის და იქ კარები ღიაა და იქ სტუმარმა მისძლობა ქართული და იქ თავდადება და ჭირის ტალხინის გაზიარება ხო დღემდე ტრადიციადაა შემორჩენილი როცა ერთი სოფელი მთელი სამეზობლო ერთი გუნდია ხო აი ქალაქთან შეიძლება ეს ცოტა არ იყოს თქვათ აი კორპუსებში სადარბაზოში ცოტა შეიძლება გაუცხოება იყოს რომ ადამიანებს ნაკლები კომუნიკაცია აქვს მაგრამ როდესაც ერთი საერთო ერთი სისხლია ერთი გვარია ერთი სოფელია და ეს ტრადიცია უკვე საუკუნეებია ჩამოყალიბებულია იქ ერთსულოვნება მეტია იქ ურთიერთგაზიარება მეტია და ალბათ აი ეს ფაქტორებია რომ ამ გლობალურ დროში და ამ სირთულეებით ახსავსე ცხოვრებაში იქ ადამიანებმა თავისი უბრალოებით არ მიიღეს ეს ნეგატივი უბრალოდ აი ამ მეორად აი ამ ვთქვათ მიწიერსა და დამარგვალებას ნაკლები ყურადღება მიაქციეს კი გული ეთკინათ მე ბევრს შეხვედრივ რა თქმა უნდა ადამიანებს და ახლა ბრმა არავინ არ არის და ყველას თავი ყველა ხედავს ყველაფერს ვთქვათ მოწოდებულ ინფორმაციას მაგრამ იმდენად დიდი სიყვარული და სწორი ხედვა აქვს რომ შეუძლიათ გაფილტრონ და გაანალიზონ გაარჩიონ რისგან მოდის ეს თქვათ უარყოფითი მართლა გულით ნათქვამია და მართლა ტკივილით თუ აი აქ რაღაცა მსაკრული ბოროტებადებს აი ამის კარგი ხედვა აქვს იცი აი უბრალო ადამიანებს მართლა სოფელში რომ კი ეს მიუღებელია მაგრამ ამას ამბობენ უდიდესი შეგნებით, უდიდესი ტკივილით, უდიდესი თქვათ და გათავისებით და არანაირად იშვიათად რომ აი ამის გამო მე ღმერთი ესე იგი რა ეკლესია რა ყოფილა ან ზოგადად სასულიერო პირები როგორც ასეთი, მაგრამ ის რომ თქვათ ეს თქვათ ჯობია რომ ასე არ იყოს და აი აქ რაღაცა უკეთესობა და ან სხვანაირად შეიძლება ეს თქვათ საკითხი გადაწყვეტს ეს ჩვეულებრივი მშელობა აბა მრევლი იგივე ეკლესიის წევრი და ცოცხალი ორგანიზმია და დიალოგი ურთიერთობა უნებრივია ერის აზრი ხალხის აზრი ყოველთვის მნიშვნელოვანია მაგრამ აი ეს არის რა სიყვარული გვინდა და რწმენა და ურთიერთობა და აი ერთმანეთის თანადგომე ერთმანეთის სისხლისა და ხორცის განცდა რა ახლა ყველა ქართველს ცალ-ცალკე რო ვკითხოთ აბა რა ქართველები ვარ და სხვანაირად როგორ და იქ თქვათ სუფრა თუ ასე შემდეგ საერთოში ყველა რაღაცაირად ვერთიანდებით მაგრამ ცოტა ინდივიდუალურ დონეზე მე რაღაცაირად მოვიკოჭლებთ ხოლმე მაგრამ არის ერის ცხოვრებაში ხანდახან კი არა აი რაღაცაირად უფალი უშვებს განსაცდელებს იცი რატო რომ გამოვლინდეს აი ამ განსაცდელებში კარგი მხარე აი ერის ასე ვთქვათ ჯანსაღი მხარე თქვათ რომ რაღაცა განსაცდელი რომ წარმოიშვება ხომ ქვეყანაში მე გამოაჩენთ ამას რომ თურმე ერთადგომა შეგვიძლია მანამდე თითქოს რაღაცა გათითოკაცებულები ვართ და იქ ხედავთ რომ ვიღაცას ვიძვის ვიღაცა განიკითხავს და რაღაცა ერთობა არ არის მაგრამ საკმარისია განსაცდელი დადგეს იქ რაღაცაირად გვიხარია და მე ვიტყვით რომ აი ზოგი ჭირი მარგებელია რომ აი ეს სიყვარული გამოვნა ასე იყო თქვათ სტიქიური უბედურების დროს ივნისში ხომ რამდენიმე წლის წინ ასეა ვთქვათ აი დავით გარეჯის საკითხია იქაც აი საოცარი რაღაცნაირი ერისგან ხალხისგან ყოველ შემთხვევაში დიდი ასე იგი ერთობა იყო და თანადგომა რომ აი ეს ჩვენი ეროვნული ასე ვთქვათ საკითხია საერთო სატკივარი არა მარტო ეკლესიის ხო მე მონასტრის ხო არ არის ის არის ერის ჯანსაღი სხეულის ნაწილია ასე რომ ჩვენ პოტენციურად შენარჩუნებული გვაქვს მე ამის იმედი მაქვს და ამის ნიშნები არის ის ჯანსაღი სულიერი და ეროვნული ასე ვთქვათ ბირთვი უბრალოდ ჩვეულებრივ ცხოვრებაში ამას ვერ ვავლენთ აი ინდივიდუალურ დონეზე ასნაირად ეს
თითქოს არ ჩანს ეს, მაგრამ აი პოტენციაში დიდი მუხტი დევს, დიდი სიყვარული დევს ქართველობაში და რა მინდა ვთქვა, რომ რაღა ტკივილისა და განსაცდელის დროს ვავლენთ ამას და მანდა მაინც უნდა გვეტკინოს და მანდა მაინც რაღაც უბედურება უნდა მოგვივიდეს, რომ ეს გამოვავლინოთ, ჩვეულებრივ ცხოვრებაშიც გამოვავლინოთ. ჩვეულებრივ, აი თითოეული დღე იყოს სიყვარულის დღე, თითოეული დღე იყოს თანადგომის დღე, ტკივილის გაზიარების დღე და ბედნიერი იქნება ქვეყანაც, შენც, მეც, ყველა ადამიანი და აი აქ დევს ბედნიერების გასაღები, მაგრამ მასნაირად მოვიკოჭლებთ, ასე რომ ეს არის და იმედია ყველაფერი კარგად იქნება და აი ამ პროცესს იმედი მაქვს, რომ ქართველიერი ჩვენი ახალგაზრდობა განსაკუთრებით ახლა წამოვიდა რაღაცაირად ახალი ტალღა, რომ გადააფასა, აი შედარებას ახდენს, ხო, მაგრამ რა არის აი ამ დაძაბულობაში უხთოდ განკითხვით, აი ამ თქვათ ერთმანეთის სულ ჯიბრით ცხოვრება როგორი რთულია და მოდი არ ჯობია ადარებს მე განვილწლებს და არ არის რა ეს დამანგრეველი, ეს დაღუპველია, ეს მწუხარება, ეს ცოცხალი ჯოჯოხეთი ასე ცხოვრება, რომ ჩვენ ერთმანეთს ვერ გავუგოთ და ისევ მოდის და ისევ უბრუნდება და ისევ ნოსტალგია ძველის და აი ესე არის რა, ტალღასავი ტრიალებს რაღაცნაირად ეს ასე რომ ეს გარდამავალი პროცესია, ეს საერთოდ მე გამართლებას კი არ უძებდი, მაგრამ არაფერი ისეთი არ ხდება, რაც ისტორიაში არ გავლილა და რაც რაღაცა ვთქვათ არ გაგვივლია ჩვენ და ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება და საუკეთესო ჯანსაღი ნაწილი ისე უფალთან იქნება. ძალიან დიდი მადლობა მეუფე. პირველი ნახევარი დასრულდა და შემდეგ სარეკლამო ჭრა იქნება ეხლა ცოტა ხანში და შემდეგ მეორე ნახევარში აუცილებლად დავბრუნდებით და რა ვიცი კიდე ბევრ საინტერესო რამეს ვკითხავთ მეუფეს და ბევრ საინტერესო რამეს გვეტყვის და დაუცილებლად აუცილებლად ისე დაგიბრუნდებით 1 საათით არ გადართოთ და აი მოგესალმებით და დაგიბრუნდით ისევ და დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ მეუფე ეფრემის ჩვენ სტუმარს. შემდეგ მეორე საათი კიდე დაგვდო პატივი და იქნება ისევ მეუფე და თუ შეიძლება ჩვენ ყველაფერზე ვილაპარაკეთ იმასთან დაკავშირებით, ნუ ხალხი დაბრკოლებულია ზოგიერთი ადამიანი მიდის ტაძრიდან ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ თუ შეიძლება ისეთ კითხვასაც დავსვათ, რომ იმ ადამიანების კითხვა არის ესეთი, რომ ეკლესია რას აკეთებს იმისათვის, რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ აი თქვენ თქვით, რომ არისო ეკლესიის აღშენებლობის პერიოდიო, არის ეკლესიის გრევის პერიოდი, ხო? გრევის პერიოდში ჩვენ ისტორიულად თუ დაუკვირდებით, ხო, ადამიანები უფრო არიან ეკლესიაში, იმიტომ რომ ეკლესიას რო ჭირდება, ესე მოდიან და უფრო დგანან. და მაშინ უფრო ბევრი წმინდანი შედგა, ხო, მაშინ იმ პერიოდში, როცა იყო გრევის პერიოდი. ეხლა აღშენებლობა, მშენებლობა, ყველაფერი წინ მიდის თითქოს, მაგრამ ადამიანები ტოვებენ. ანუ აი ეს ორი საკითხი ერთმანეთთან ვერ შეთავსდა, თითქოს რო დაუკვირდით. და აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა შეთავსდეს და ეკლესიას, აი, ანუ ეკლესიას კი არა, იმ ეკლესიურ ადამიანებს, მაგალითად ჩვენ, ვინც დავდივართ ტაძრებში, ხო? რა გვაქვს? აი, რაღაც ხო არ გვაქვს გამოსასწორებელი, მარტო ისე ხო არ არის, რომ ვიღაცა არ მოდის და იმის ბრალიან დაბკოლდა, მარტო თავისით დაბკოლდა, ხო? მეორე საკითხი თუ შეიძლება, რომ ჩვენ რა კითხვა უნდა დავუსვათ ჩვენ თავს, რომ რა გვაქვს, აი, ხო შეიძლება მეუფე ისე რაღაც გაგითამონდები და კითხავთ, აი, ხო დაგისვია თქვენ თავს კითხვა, რომ აი ეს ადამიანი რო არ მოდის, იქნებ ჩემგან რა ეწყინა, ან რატო აღარ დადის, ან რაღაცა, ხო? ხო ახსენდება ხო ადამიანები ეკლესიას, რა თქმა უნდა ეკლესიის გარდა ვის უნდა ახსოვდეს ხო ადამიანი და რო გახსენდებათ ხოლმე აი რაღაცა არის ის მომენტი რომ აი ეკლესიას თვითონ რა აქვს ეკლესიურ ადამიანებს ან იქ მყოფ საზოგადოებას გამოსასწორებელი ისეთი და თუ შეიძლება რომ ჩვენ ისე გამოვასწოროთ რაღაცები რომ მოვერგოთ იმ ადამიანებს რათა ისინი დავიბრუნოთ ხო რაღაცა ყოველივე რომ უკან დავიბრუნოთ ხო ვინც დავკარგეთ ხო აი რო შევიძინოთ უკან აი ნათქვამი რო არის აი ამ შემთხვევაში რა გვაქვს ჩვენ აი რაღაცაში ხო არ ვწდებით ეხა მარტო ისე ხო არ არის ეხა ბოროტი რასაც იყენებს ეხა სიმართლეს ხო არ გამოიყენებს ხო რაღაცა არის ხო ჩვენშიც ალბათ ნაკლი რომელსაც ბოროტი ესე გვიდიდებს და ვიღაც ადამიანებს ესე ლანგრით ართმევს და შემდეგ ეს ადამიანები ამაზე წამოეგებიან ამ ხაფანგზე ხო ამ შემთხვევაში ჩვენ რა გვაქვს გამოსასწორებელი და აი რას უნდა შევხედოთ პირველ რიგში აი თუნდაც იმ ადამიანებმა რომელიც აი ზოგიერთი აგრესიულია ზოგიერთი რა ვიცი მობიერია რა ვიცი აი რაღაც შუალედი თუ რა უნდა დავიჭიროთ რომ ეს ადამიანები არ დავკარგოთ იმიტომ რომ ეს ამ ადამიანების დაკარგვა ისევ ამ ეკლესიაში მყოფ იმ ადამიანებს მოგვეთხოვება ვინც ცუდად მოვიქეცით და ვინც ჩვენი ცუდი საქციელის გამო ეს ადამიანები ეკლესიიდან გაუშვათ
დავაშვით, ხო? ჩვენც ხომ მოგვეკითხება რაღაც, ხო? ეხლა თქვათ ეგრე არ არის, რომ აი სიტყვაზე მე რა წავიდა ის და მე რა ხო, რა თქმა უნდა, ჩემი ბრალიც არის, რომ იქ მე ვიყავი და ესე იგი ისეთი ღირსეული ვერ ვიყავი, რომ ამ ადამიანმა დაკარგა, ხო, ეკლესია თორე სადაც მე ვარ ღირსეული და ღირსეულად წარმოვაჩენ ჩემ ღმერთს, როგორ შეიძლება ვინმე დავკოლდეს და წავიდეს, ხო? ამ შემთხვევაში მეუფე რა გვაქვს ჩვენ, რაზე გვაქვს მისახედი და რაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომ ეს ადამიანები არ გაგვეხსნեն, იმიტომ ამას აუცილებლად ღმერთი მოგთხოვს ჩვენ. ადრე თუ გვიან. ნახმებით, გიორგი, კი. ალბათ ეკლესიამ მეტი სიყვარული უნდა გასცეს ყველასადმი, იმიტომ რომ უფალი არის სრულყოფილი სიყვარული და როგორც მზე ამოდის ესეთი შედარება არის ყველაზე თანაბრად მართალზე და ცოდვილზეც. ალბათ აი ჩვენ ყველა არც ერთი ადამიანი არ უნდა მოვისაკლისოთ ჩვენი მხედველობის თუ ჩვენი მზრუნველობის არიდან. კი, ამ წუთში თქვათ ადამიანი უძღებიშვილის როლშია, ვიღაცა თქვათ ფიზიკურ თუ სულიერ თუ მატერიალურ განსაცდელში რაღაცნაირად ალბათ გჭირდება უფრო მეტი გაშლა, უფრო მეტი მისვლა, იმიტომ რომ უფალი მიდის ადამიანთან რეალურად პირველ რიგში და უფრო მეტად აი უფალი დგამს ალბათ 9 ნაბიჯს შეიძლება ერთი ნაბიჯი მე ადამიანმა თავისუფლად უნდა გადადგას. ალბათ აი ეს არის საჭირო რომ რაღაცნაირად დრო იცვლება, დროს თავისი გამოწვევა აქვს 21 საუკუნეა თქვათ რაღაცნაირად გადაფასდა ეს ურთიერთობები და სხვა სამყაროში ტექნიკურ თუ ცივილიზებულ თუ ინფორმაციულ სამყაროში უწევს ადამიანს ცხოვრება და განსაკუთრებით ახალგაზრდობას. აი კარგი ანალიზია საჭირო თქვათ ის სათქმელი ღვთის სიტყვა რომელიც ეკლესიამ უნდა მიაწოდოს ადამიანს განსაკუთრებით ახალგაზრდას რა ფორმით მიაწოდოს. აი როგორ მივიდეს, როგორ გულის კარებთან ისე რომ მას თავად მოუნდეს ახალგაზრდას ან ნებისმიერ ადამიანს დააინტერესოს და თავად მოუნდეს, თავად ისურვოს ეს. და არა ისე რომ თქვათ რაღაცნაირად მე ვიტყვი და უნდა გაიგებს, უნდა არა. ხომ ეს ძალიან მცირე იქნება, ძალიან ცოტა იქნება და რაღაც პასუხისმგებლობის არ იდება. პავლემოციკული ამბობს სიტყვებს, რომ იმისათვის რომ ასე იგი ადამიანები გადამერჩინაო ყოველთა ვექმენ ყოველიო, ანუ ყველასთან თავისებური დიდთან დიდი, პატარასთან პატარა, მოტირალთან ვიტირე, თქვათ გაღიმებულთან გავიცინე, ანუ სიხარულიც გავიზიარე, ტკივილიც გავიზიარე. იმ ცოდვილსაც, მწუხარესაც გარკვეულწილად ცოდვაში კი არ უთანაგრძნე, მაგრამ მის ტკივილში, მის განსაცდელში მივედი და რაღაცნაირად ვაგრძნობინე, რომ ჩემთვის სულ ერთი არ ხარ, რომ შენი განსაცდელი, შენი მდგომარეობა მიუხედავად იმისა, რომ რაღაცნაირად არ არის მოსაწვენი, მაგრამ როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი ღვთის ხატება ხარ, შეიძლება გარკვეულწილად მსგავსება დაიკარგოს, მაგრამ ყველა ადამიანი ღვთის ხატება. აი ამიტომაც რაღაცნაირად თუ კი ადამიანი იგრძნობს, ნებისმიერი ადამიანი ის ურწმუნოა თუ ცოდვილია თუ ასე შემდეგ, რომ ეკლესიას სასულიერო პირს ის აინტერესებს, აი ჯანსაღად, არა რაღაცის გამო, არა თქვათ მხოლოდ პიროვნების გამო და არა მხოლოდ ესეთი გარეგნული ფაქტორის გამო, არამედ შინაგანად მართლა, თუ კი ადამიანი იგრძნობს, რომ შენ მისი ტკივილი ტკივა და შენ რაღაცნაირად მისი ცხოვრება შენთვის ძვირფასია, ის ადამიანი აუცილებლად მოვა. აი სითბოს გადაცემა გვაკლია. სინათლის გადაცემა თითქოს, აი ხომ სასულიერო პირი რა არის, გამტარია რაღაცნაირად, რომ ეს უფლის სიტყვა მიიტანოს. ალბათ აი ეს ჩვენ ამაში მოვისუსტებთ, ალბათ რომ შეიძლება კარგი გამტარი ვერა ვართ, კარგი მიმტანი ვერა ვართ, კარგი მიმწოდებელი ვერა ვართ ამ შემთხვევაში და კარგად ვერ აღასრულებთ ჩვენ საფრთხო მოვალეობას, კარგად ვერ ვთესავთ. კი, ნიადაგზეც ბევრი რამაა დამოკიდებული, მაგრამ სიტყვაც რომ თესლია და ეს სიტყვა უნდა დაითესოს ალბათ ყველა ჯანსაღი საშუალებებით, ახლა თანამედროვე ეპოქაში კომუნიკაცია, თქვათ კომპიუტერი, ინტერნეტი და ასე შემდეგ.
ხო, თან აი ამ სიტყვას უნდა ახლდეს რაღაცნაირი სითბო და სიყვარული. აი მშნარად შეიძლება დოგმატურად ყველაფერი ჩამოაყალიბო და განუმარტო ადამიანს. აი იცით ესეა და აი აქ წყალი არ გაუვა არაფერს. მაგრამ თუ ამას რაღაცნაირად აი შინაგანი მუხტი და გული და სიყვარული არ დაყვა, უბრალოდ ის იქნება სწორად ნათქვამი, ცივი დოგმა, ასე ვთქვათ, კანონი და წესი და მეტი არაფერი. ის რა თქმა უნდა, ყველაფერი კანონიკურად და დოგმატურად გამართული უნდა იყოს, სხვანაირად ვერ იქნება, მაგრამ მადლი, სიყვარული, აი ეს ჯული რაც ხონებს ადამიანს, ხო, მოციქული ბრძანებს, ხო, მადლი, ხო და აი აქ თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიფიქროთ, რომ აი მე როგორ მოვიპო მადლი, რომ მე იგი გადავცე სხვას. აი საოცარი სიტყვები არის ხო სერაფიმ საროველის რომ თუ ადამიანმა მოიპოვა სულიწმინდის მადლიო მის ირგვლივ ის კი არა მარტო მის ირგვლივ ათასები ცხონდებიან ალბათ აი ჩვენშიც სხვა ადამიანი ვერ ხედავს სუფთა ანარეკლს ღვთისას და ამიტომაც ჩვენ ვერ ვიქეცით ალბათ სუფთა სარკედ რომ ადამიანმა საკუთარი თავი სწორად დაინახოს მასში გარკვეულწილად აი ეგ არის ალბათ ანუ ადამიანურ ფაქტორში მოვიკოჭლებთ ალბათ და სისუსტეა ეს ეხება ღვთისმსახურებს ეს ეხება სულ ყველას თორე თავისთავად ახლა რა იქადაგება განსხვავებული ხომ არაფერი რაც იყო პირველ საუკუნეში და რასაც გადაგებდნენ მეოთხე საუკუნეში და მე-1000-ში წმინდანები იგივე გვიპყრია ჩვენ და იგივეს ქადაგებთ მაგრამ ხო მეტი და ამხელა ინფორმაცია ამხელა გამოცდილება მაგრამ სიტყვა მაგრამ საქმე ხო და აი ეს არის და ამიტომაც ახლა ბოროტიც როგორ მუშაობს ხო გიორგი რომ მანდამაიც ნეგატივისკენ დაანახებს ადამიანს კი შეიძლება 10-დან 8 კარგი დადებითვისება კონდეს მაგრამ ის ორი რომ არის ეს ორი სამწუხაროდ ის იმდენად ყვირის ასე თქვა და იმდენად გამოიკვეთება ის შავი ლაქა თეთრის ფონზე რომ აი სუ თეთრი რო ეცვას ადამიანს და ორი შავი ლაქა კონდეს აი ის უკვე გააჩნია ვისთვის კიდე მით უმეტეს სასულიერო პირისთვის ხო და ეხლა ბოროტი მუშაობს ადამიანზე რომ აი იმას შეხედე აი ის რატო ეს და ამიტომაც ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ ასაერად როგორც პავლე მოციქული ამბობს ხო მობაძავ ჩემ დაიყვენით ვითარცამე ქრისტესა ხო აი ჩვენც ალბათ ბოლომდე გვაკლია ქრისტეს მიბაძვა ქრისტეს მიერი მწყემსი ქრისტეს მიერი ასე თქვა სიყვარული რომ აი უფალი როგორც 90-100-დან 99 წლებს და იმერთი საძებნელად მიდის აი უძღებიშვილის мама ხომ თუ მამობაზე და მშობლობაზეა საუბარი როგორ ელოდება როგორ ლოცულობს როგორ ტკივა და როგორ სიყვარული დღებულობს ალბათ ესეც არის გარკვეული დაბრკოლება რომ ვინიცის მავანი თქვა ცოდვაში ჩავარდნილი ადამიანი რაღაცაირად ეჭვობს რომ იქნებ არ მიმიღონ ხომ არის ესეთი თქვათ განცდა ქონები რომ ეხლა რომ მივიდე ეკლესიაში იქ გამიბრაზდებიან გამაგდებენ თქვათ რაღაცას იქ პირიქით ტკივილს დამძრახავენ თუ პირიქით სიყვარულით მიიღებენ ამიტომაც რაღაცაირად ეს უნდა ვაგრძნობინეთ რომ არა შენ არ ხარ ასე თქვათ უცხო ჩვენთვის შენ არ ხარ მოკვეთილი შენ სხვა არ ხარ შენ თქვათ მტკივნეული ნაწილი ხარ ამ წუთში დაავადებული ნაწილი ხარ მაგრამ ჩვენი სისხლი და ხორცი ხარ ჩვენი ხარ ჩვენი ერის ჩვენი ეკლესიის სისხლი და ხორცი ხარ აი ამას თუ ვაგრძნობინეთ და გადავცემთ ნებისმიერ ადამიანს არ არსებობს ეს სიყვარული ეს თანაგზნობა აუცილებლად გაარღვევს ყინულს აუცილებლად გაათბობს გულს მაგრამ რაღაცაირად ჩვენ თითქოს აი მარტივად ვჭრით პრობლემას რა გავიდა და მოიკვეთოს და ხო ეს არ არის მე ვფიქრობ თლად გამართლებული და ჯანსაღი გამოსავალი ახლა კი არის თქვათ გამონაკლის შემთხვევები თქვათ ეკლესიის ისტორიაში რომ თუ ადამიანი თქვათ თლად წარიწმიდავს საკუთარ თავს თვითონ თქვათ თავისთავად თვითონ მოიკვეთს მაგრამ ეს სატირალია და არა თქვათ რაღაცა სამწუხარო ფაქტია მაგრამ მე ვფიქრობ რომ უმრავლესობა უმეტესობა ხომ აქამდე არ მისულა და არის შანსი და არის პოტენცია და არის ადამიანში ეს ნათელი წერტილი და ბევრი მოქცეული გვინახავს, ბევრი მონანული გვინახავს, ბევრი რომელიც განიცდის და ხვდება რომ ის რა აზრებიც მას ქონდა დაბრკოლება ეს წარმოშობილი და ინსპირირებული იყო მესამე ძალის მიერ.
ვიღაცის მიერ შემოტანილი, ასე ვთქვათ, ეს რაღაცა არაჯანსაღი და მავნე თემა, საკითხი, რომელმაც უბრალოდ ცეცხლზე ნავთი დაასხა შემდეგ უნდა ხდება ეს ადამიანი და მოდის რომ კი თავისთავად რაღაც მიზეზი იყო, მაგრამ ჩვენ ეს მიზეზი კი არ უნდა გაგვერღვევებინა და კი არ უნდა ვთქვათ ეს იარა კი არ უნდა გაგვეხსნა, პირიქით უნდა გვემკურნალა და გვემკურნალა ერთად. ხო და აი აქ გვინდა რომ საერთო ხედვა ყველასი აქ შეიკრიბოს რომ სამკურნალოდ და არა განსაკიქებლად, და არა განსაკითხად, და არა გასაღრმავებლად, და არა მოსაკვეთად არც ადამიანმა არ უნდა განაყენოს ეკლესია და სასულიერო პირი და პირიქითაც უფრო მეტად არც სასულიერო პირმა და ეკლესიამ არ უნდა მოიკვეთოს და განაყენოს ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენი ნაწილია უძღები შვილია, ხო და რაღაცნაირად აი ეს მე ვფიქრობ რომ თქვენი კითხვის პასუხად ეს მეტი თანაგრძნობა, მეტი სიყვარული, მეტი მისვლა, მეტი გახსნა და მეტი მობიერება და სიყვარული რომ ჩვენ რაღაცნაირად მარტო მსაჯულების როლში რო არ ვიყოთ. მარტო მსაჯულების და მარტო კანონების როლში რო არ ვიყოთ, რომ აი მოდის ადამიანი თქვა და აი შენ ესე თუ არა და ხო ის ადამიანი ისედაც ზაცემულა, ისედაც ცოდვილია და იმას კიდე ხელა კანონი დაადო ზემოდან თქვა ვიღაცა ისე შესაბამისად ვერ აცვია. ვიღაცამ რაღაცა არ იცის, ვიღაცა თქვა შეუფერებლად გამოიყურება ხო, თანამედროვე თქვა ახალგაზრდობა, პირიქით, სიკეთე, სიყვარული, ოფერება, ხო და ეს ყველაფერი გახსნის ადამიანს, ხო, აი ადამიანის ხელოვნება, ეს დიდი სულიერი ხელოვნება და აი ეგ არის, რომ რაღაცა ვერ ხვდებით ერთმანეთის მეგობრები. რა, ხო, ძირითადად აი ის იყო, ვინც დაუკარგე, ანუ ვინც ეკლესიამ დაკარგა, ყველას დაუკვირდი ამ ამბავში, რომ მისი მეგობარი უბრალოდ ვერ გახდა, მისი პრობლემა უბრალოდ ვერ გაიზიარა, თორე აი ვისი პრობლემა ის გამზიარებელიც და აი გვერდში მდგომი გავხდი, არავინ არ დამიკარგავს. უბრალოდ ვიღაცის ვინც მეზარებოდა, რომ აი ვისი აი იმის პრობლემა გამეზიარებინა, ის დაუკარგე. ეს ეხა მე მესმის ერისკაცი ვარ სიტყვაზე, ვიღაცა მე მესმის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა გადამხდა უკვე თავს და უკვე ეს ყველაფერი გავიარე და ამ ხელა ასაკის ვარ და უბრალოდ ვიცი უკვე ჩემი გამოსვლიდან გამომდინარე, მაგრამ არიან ადამიანები, ჩემზე უფროსებიც, ზოგი პატარა ხე მე ჩემ თავს კი არ იმაშავე, უბრალოდ მაქვს რა ეს პრაქტიკა, რომ სიტყვაზე ის დავკარგე, იმიტომ რომ მისი გამგები ვერ გავხდი, ვერ გავუგე, ხო? და შემთხვევაში აი შეიძლება ვქადაგებთ რაღაცა მეუფე ვამბობ ამას კიდევაც აი აქაც ვიტყვი, მაგრამ ხვალ იგივეს დავაშავებ. ამ შემთხვევაში ჩვენ ერთმანეთის ჭირის თანაზიარნი ვერ გავხდით ვერაფრით. აი ეს როგორ ვისწავლოთ, იმიტომ რომ ერთმანეთის უკვე ვიღაცაზე კი აღარ არის საუბარი მეუფე რომ სიტყვაზე ვიღაცა მრევლიან, მეზობელიან ათესავი, უკვე ოჯახის წევრებზე არის საუბარი რომ და ძმას ვეღარ უგებს და დედას შვილები ვერ უგებენ და ძალი დედამთის და ხო აი ესეთი პრობლემაა უკვე რა და თუ შეიძლება მეუფე აი ეს როგორ გავითავისოთ, იმიტომ რომ საკუთარი თავის გამოსწორება იწყება ჩვენი ოჯახებიდან და მე არის ხო ჯერ პატარას შიგნით გაუგებთ ჩვენ ერთმანეთს, მე შემდეგ და ჩვენ თუ ერთმანეთს შიგნით ვერ უგებთ, ეხა გარედან მოსულს ეკლესიაში ვერ გაუგებთ, რა თქმა უნდა. ხო, ეხა 10 ადამიანი რო ვართ, სასულიერო პირები, სიტყვაზე ან სტიქაროსნები, ან მესანთლეები და ჩვენ ერთმანეთს რო ვერ უგებთ, ან მედავითნები, ნებისმიერი რა. ის იმის იქით სიტყვაზე ვიღაცა რომ მოვა, იმას რო ვერ გაუგებთ, ეხა ერთი ხო არ გეპარებათ, მაგრამ თან კიდე ისიც რომ მოდის და რო ხედავს ამას, რომ ესენი ერთმანეთს ვერ უგებენ, მე როგორ გამიგებენ, ხო? უკვე თვითონაც აქვს, ხო, იმის საბაბი, ხო? აი ამ შემთხვევაში აი აქ როგორ უნდა გამოვიდეთ ჩვენ, იმიტომ რომ ეხლა მახსენდება ხოლმე ერთი ადრინდელი ამბავი არის, უნდა მოუყვე, აი თუ შეიძლება ბოდიშვიხდი ერთ ნახევარწუთს აგართმევთ, პატრიარქთან მივიდა ერთ-ერთი სასულიერო პირი, რომელიც მიდიოდა ისა რო ქვია, ინდოეთში მიდაო, წავიდეო, რომ იქაური მოვაბრუნეო და ამ ადამიანს სახში ქონდა ძალიან ბევრი პრობლემა რა და პატრიარქმა კითხა რომ სახში როგორ ხართო და რა ვიციო ჩემებსო ვერაფერი მოუხერხე ხო იცი ხო და ჯერო სახში მოვარეო შენებსო და შეიძლება წადიო და ისინი მოაბრუნეო აი ესე გჭირს ხოლმე ხშირ შემთხვევაში მეუფე და აი აქ რა უნდა ვქნათ აი ჩვენ თვითონ ერთობა გვაკლია ეს ყველაფერი იმიტომ ძალიან ბევრი მაგარი მორწმუნე ადამიანია მაგარი ეკლესიური სასულიერო პირა ყველა ცალ-ცალკე არის რაღაც აი ამ დაყოფით ისარგებლა ბოროტმა, იმიტომ რომ ყველას ყავს მრევლი, ყველას ყავს კაი ხალხი, მაგრამ აი ესე ერთად მაინც ვერ ვართ. აი სულ ყველას განსხვავება, აი ჩემი მამაო კაია, ის იმის მოძღვარია, ის იმასთან დადის და ერთად არ ვართ. აი
ქრისტეში რაღაცნაირად აი ვერ მოვთავსდი, ბოდიში ვიხდი რა შეიძლება ბევრს გული ეტკინოს, მაგრამ რაც გამოყოფა იციან ხოლმე ის აი ის მოძღვარი როგორ ქადაგებს და ის აი არ არის აი ღმერთს რაც არ უყვარს, ისე ვიქცევი და მაგიტომ არ არის ჩვენთან ღმერთი და მაგიტომ არ არიან ის ადამიანები, ვინც ვერ მოვიყვანეთ აქამდე ჩვენი ცოდვების და გამო, ხო სიტყვაზე. აი რაღაცნაირად გამოყოფილი გვაქვს ეს ყველაფერი. კაი ადამიანები ესეთი გაფანტულები ვარ და არ ჩანდა. კი, რაღაც საზოგადოებას ჩანანა მცირე წრეში. ის ვინც უნდა დაინახოს და ერთიანად იმოქმედოს ხალხზე, ხო, მათში არ ჩანა იგივე აი მამები, სასულიერო პირები, ჩემთან კი მომყავს ხოლმე, რამდენი უნდა მქონდეს, ხო, კვირაში მაქვს 1 საათი და 2 საათი, ხო, კი მომყავხართ, მაგრამ აი რამდენმა უნდა ნახოს სიტყვაზე. აი ეს მომენტი რაღაცნაირად, აი თუ შეიძლება მეუფე რომ აი ეს ერთობა როგორ შევადგინოთ ის რომ ჯერ ჩვენ გვიყვარდეს ერთმანეთი რომ ხანდახან აი მართლა გულით შემცხვენია რომ აი რაღაცნაირად მე თვითონ ვიღაცა არ მომწონს, ან არ მყარებია და სხვას ველაპარაკებ შეიძლება სიყვარულზე ეს რაღაცა და ხო რიდი არის რაღაცნაირად აი რაღაც ის არის ეს მომენტი და ამ შემთხვევაში ჩვენ რაღაცა ხო გმართებს და აფიქრე მე ამას ხო ხედავს ვიღაცა ხო შენ ახლა გამოხედავ შენ აგერ გვერდში რო გიდგას მეუფე ის არ გიყვარს და მოდი ხარ და მე რო სიყვარულს მიხსნი რაღაცა არ გჯერა ხო და მართლებიც არიან ხო ამ შემთხვევაში ბოდიში ვიხდი გამიგზელდა და თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით თუ გვეტყვით აი რაღაცა მიზეზები ხო არ არის ეს თქო რაღაცნაირად რა თქმა უნდა ყველაფერი ერთმანეთზეა დამოკიდებული იმ გარეგნულსაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ადამიანი მაინც თვალია და თვალი ხედავს და ის შეიძლება პირველი შეხედვით სიღრმეს ვერ ჩაოხმავდეს და ვერ დაინახოს ადამიანის გული შეიძლება გული ადამიანს არ კონდეს ცუდი მაგრამ ნუ პირველადი თვალი მაინც მით უმეტეს ახალმოსული ძალიან ფაქიზია და ყველაფერს უყურებს ხო სასულიერო პირის გარეგნობიდან დაწყებული თქვა ელემენტარულად სიტყვით როგორ მიმართვა ადამიანს და პირველ სიტყვასაც დიდი მნიშვნელობა აქვს ხო შეიძლება სასულიერო პირისთვის თქვა დღეერთია და 100 ადამიანთან კონდეს ურთიერთობა და თქვა პირველი და მეასე მისთვის შეიძლება ერთ სიტყვაში იყოს მაგრამ ასაერად მისთვის აი ახალმოსული ადამიანისთვის ის პირველი შეხვედრაა სასულიერო პირთან. სასულიერო პირისთვის ბევრია ხალხი, მაგრამ აი ისე უნდა ვიფიქროთ რომ როგორც პირველად შეხვდი და პირველი სიტყვა უთხარი ადამიანს, ისეთივე უნდა უთხრა მეასეს, ხო? იმიტომ რომ იმა რა იცის ახლა ვთქვათ შენ დაიღალე, ვთქვათ რაღაცა ადამიანური ფაქტორებია, ხო? აი ეს არის რომ იმისი თვალით ახალმოსულის თვალით, ნორჩი თვალით შეხედო მდგომარეობას. ხო და აი ხანდახან თქვათ არის ხანდახან გაუთვალისწინებლობა, რომ აი ვერ ყველას თანაბრად ვერ გავცემთ, ვერ ვაკმარებთ, ასე თქვათ, იმ სიყვარულს და ვიღაცა შეიძლება მეტი დაუთმო, ვიღაცა შეიძლება ნაკლები დაუთმო და ის შეიძლება გულდაწყვეტილი დარჩეს. ეს ერთი და მეორე ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს რომ ეკლესიის ასე თქვა თავი არის ქრისტე. ანუ ცენტრში, ანუ ქრისტოცენტრული აი ამ სიტყვის მართლა უმაღლესი და სულიერი გაგებით უნდა იყოს ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ეკლესია, ჩვენი ერი. და აი ჩვენ ყველანი უნდა შევიკრიბოთ, უნდა გავერთიანდეთ ქრისტეს ირგვლივ, ღმერთის ირგვლივ, არა პიროვნებასთან. არა რომელიმე თქვათ წარმატებულ და წარჩინებულ ადამიანთან, სასულიერო პირთან, არამედ ქრისტესთან. აი ქრისტე უნდა დაუდოთ ადამიანს, შევთავაზოთ ადამიანს კარგი გაგებით, მრევლს, მორწმუნეს, არა საკუთარი თავი, არამედ ქრისტე როგორც ცოცხალი ღმერთი და უნდა უთხრათ, რომ აი მე კი არა, აი უფალი, მე მოგიხმარები, მე შეგეწევი, ასე ვთქვათ და ხელს წაგაშველებ გოლგოთისკენ მიმავალ გზაზე, მაგრამ უნდა იარო შენ და იქ ჯვარცმული ქრისტეა. აი ხანდახან თუ კი ამის აცდენა ჩანაცვლება ხდება, იქ აუცილებლად პრობლემას წარმოიჩენს საკუთარი თავი. თქვენ რომ ახსენეთ, რომ აი თქვა სასულიერო პირებს შორის რაღაცა და მრევლისგან განსხვავება. ალბათ ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ გარკვეული სისუსტე, რომ უფრო მეტად საკუთარ თავს წარმოაჩენს, საკუთარ ინდივიდუალურ მონაცემებსა და ნიჭებსა და ვთქვათ პიროვნულ შეთავაზებას ვახდენთ, ვიდრე უფლისას. აი სიტყვის დასაწყით დასასრულნა იყოს ქრისტე, აი უფალი შეიყვარეთ, უფალს ემსახურეთ, მეც უფლის მსახური ვარ. აი უფალი ესე ამბობს, უფალს ესე გაეხარდა, ღვთისნება ეს არის. და არა ისე არა, რომ აი მე ესე მინდა, მე ასე გეუბნები.
აი მე როგორც მინდა ისე უნდა იყო. მე კი არა უფალს როგორც უნდა. მეც ისე უნდა მოიქცე და ჩვენი მრევლიც ისე უნდა მოიქცეს. აი ეს არის მნიშვნელოვანი, ამიტომაც თუ კი ჩვენ ერთისკენ ყველას მთელ ქვეყანას ამა თუ იმ ეკლესია იქნება, სოფელი იქნება თუ ქალაქი იქნება, ერთისკენ გვექნება ორიენტაცია, ჩვენ აუცილებლად ერთ წერტილში გაგებით, რწმენით, ასე ვთქვათ, ცხოვრების აზრისით, ყველა ერთ წერტილში მოვიყრით თავს და ადვილად გავუგებთ ერთმანეთს. მაგრამ როცა აცდენაა და ჩვენ შორის საერთო ერთი, ანუ ერთი ქრისტე, ერთი ცენტრი არ არის, იქ აუცილებლად იქნება გავუგებრობა. გინდა სასულიერო პირი იყოს და გინდა წერის ადამიანი იყოს. ამიტომაც მოდი ყველა ისე გავაკეთოთ, რომ ჩვენს მოღვაწეობაში, ჩვენს ცხოვრებაში ერთი საერთო საფუძველი, საყრდენი გამაერთიანებელი გქონდეს ქრისტე. და როცა ყველა ასე იმოღვაწეებს და ყველა ასე იმოძრავებს, იქ შეუძლებელია, რომ იმიტომ რომ ქრისტე ერთი სიტყვა, ერთი ჭეშმარიტება. ხო და ამიტომაც დიდი დაფიქრება გმართებს ჩვენ და ერთი რამ უნდა ახსოვდეს ყველა სასულიერო პირს, რომ ეს მრევლის სამწო არის ქრისტეს სამწო. ვინმესი პირადი საკუთრება კი არა. ჩვენ უბრალოდ ვართ ღვთისმსახურები ამ სიტყვის მართლა გაგებით, ესეთი წმინდა გაგებით. ღვთისმსახურები, თორე საკუთარი თავის მსახურები კი არა ვარ და საკუთარი თქვათ რაღაცა ჩვენი სამყარო და ჩვენი რაღაცა წრე კი არა გვაქვს და ჯგუფი. ყველა ვართ ქრისტეს მსახურები, ის ქრისტეს მრევლია. ყველა სასულიერო პირმა ასე უნდა უთხრას. ჩემი მრევლი პირობითად თქვენ ქრისტეს მრევლი ხართ.აშუაში აქ ჩემი და სხვისი და იმისი და თქვათ აქ რაღაც საზღვარი და ღობე კი არ არის გავლებული რომ ამისი კეთარ გადახვიდე და აქ მოდი და იქ არ მიხვიდე და მე ყველაზე მართალი ვარ და ყველაზე წმინდა. ამიტომ ყველა სიტყვა უნდა შეესაბამებოდეს ქრისტეს სწავლებას და იქ მე განსხვავება აღარ იქნება. ხო და აი რაღაცაირად ეთქობა ეს დანაკლისია და ამას კარგად ვერ ვეუბნებით ადამიანს რომ აი უფალი ქრისტე ერთი იმას შეხედეთ, იმას მიუბაძოთ, ის არის ავტორიტეტი. მე არა, მე ცოდვილი ვარ, მე როგორ შეიძლება შენთვის იყო აბსოლუტური ავტორიტეტი, ხო ეს გამორიცხულია. აი აბსოლუტური რაღაცა ვთქვათ რომ ჩემს სიკეთ არავინ არაფერი არ იყოს. ეს უდიდესი სიმახინჯე და მკრეხელობა. ქრისტე, ცოცხალი ის არის უცოდველი. აი ის არის იმაში იპოვი ყველაფერს, აი მთელ სისრულეს თორე ჩემში იპოვი, ნახე, როგორ ვერ იპოვი. ხო, რაც არ უნდა დავმალო და რაც არ უნდა ვთქვათ მოვირგო და კარგი ადამიანის როლი ვითამაშო, ეს უფრო საზიანო იქნება, იმიტომ რომ მე თავიდან თითქოს აბა კარგი ეგონება და მე უცებ რო დაინახო, უფრო დავკოლდება ადამიანი. თუმცა ეს განცხადებულია, ეს ნებისმიერ მრევლმა უნდა იცოდეს, რომ სასულიერო პირში პიროვნული ცოდვა არის ბუნებრივია. რაც არ უნდა წმინდა იყოს, ახლა მაჩვენეთ ადამიანი, რომელიც ესეთია, ამიტომაც იმ თავითვე უნდა უთხრათ, რომ მე არა, აი უფალს დაეყრდენი ბოლომდე, მე მოგეხმარები. მე შეგეწევი. მე ვეცდები უფრო უკეთესი ვიყო, თუ არ გამომივა, შენდობასაც ვითხოვ, თქვათ, ვეცდები და უნდა ვეცადოთ ყველამ და ჩვენში აღმოფხრათ აი ეს ნაკლი, რომ არ მივცეთ ადამიანს დაბრკოლების საბაბი, იმიტომ რომ ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება და მეტი მოეთხოვება, რა თქმა უნდა, სასულიერო პირს. მაგრამ აი პიროვნულ დაბრკოლებაში რო შეიყვანოთ ადამიანი, იმ თავითვე უნდა უთხრათ, რომ აი, მოდი შვილო, მე და შენ ხელი ჩაკიდებული ერთად ვიაროთ ქრისტესკენ. ერთად. მეც შეიძლება ფეხი დამიცდეს, არაა გამორიცხული. და იდეალი კი არა ვარ და უცნობელი კი არა ვარ და ყოვლისშემძლე კი არა ვარ. მაგრამ მეც იქეთკენ მივდივარ, მეც სული საცხონებლად მივდივარ. ხო, უბრალოდ ამ შემთხვევაში როგორც სასულიერო პირი და ცოტა მეტი გამოცდილები და ცოტა მეტი დაკვირვები და თუ ასეთი თანადგომა იქნება გიორგი, რომ აი ერის ადამიანი სასულიერო პირისადმი ასეთ დამოკიდებულებაში ის მოძღვარი ადამიანია თავის პლუს მინუსებით და მოდი ერთად ხელი შევკიდოთ და ის წინ წავა და მე უკან მიყვები და არა ფეხის დადებითა და არა რაღაცა ჩასაფრებით, მაშინ შედგება ერთობა და სიყვარული და ის ბოროტი ვერ იპოვეს, იქ რაიმეს ვერ ჩადებს უკვე იმ ორ შორის, მაგრამ როდესაც რაღაცა ნაპრალი ჩნდება უკვე, იქ ბოროტი მეტ სიავე შეიტანს და აი ამიტომაც მე ესე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად მეტი უბრალოება, მეტი სიყვარული და მეტი საღმრთო და ნაკლები პიროვნული, მეტი ღვთაებრივი, მეტი ღვთის სიტყვა და ნაკლები პიროვნული და უფრო ნაკლები მაინც მიწიერი და მატერიალური და მეტი ღვთაებრივი. აი ეს შემიძლია ვთქვა.
დიახ და ამ შემთხვევაში მე უფრო შეიძლება ჩაგიკითხებით აქ რომ ძალიან გვიჭირს ჩვენ ამ ყველაფრის აღიარება. ეხლა ძალიან რთული არის მე ხა საქართველოში ალბათ აი პატრიარქი და რამოდენიმე ათეული ადამიანი თუ არიან ისეთები ვისაც სიტყვაზე ეს ყველაფერი გათავისებული აქვს ეს უბრალოება და ის რომ სიტყვაზე ადამიანი მოვა და მას ადიდებს იმას და ეს ეტყვის რომ არა მე ამის ღირსი არ ვარ ეს არა მე არა უფალი სიტყვაზე ამ შემთხვევაში უჭირს ადამიანს და მე იმიტომაც თხოვენ ამ სასულიერო პირს მეც რომ შენ რომ მეუნებოდი რომ ანგელოზი ხარ აბა მაჩვენ ეხლა მე არ მინდა რომ ესეთი გნახო და თხოვენ მეც ღმერთის დონეზე ხავთ აყვანი ამ შემთხვევაში მათი პრობლემაც არის იმიტომ რომ ეს აჩვენებდა თავს ისინი იჯერებდნენ რომ ანგელოზი იყო და შემდეგ ნახეს რომ ანგელოზი არ ყოფილა იმიტომ რომ ჩვეულებრივ რიგით შეიძლება ცოდვილი იყოს და სხვადასხვა ამ ბოლო დროს ეს კი წამოვიდა ეს საკითხი რომ სიტყვაზე ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ მაგრამ გამორჩეულები არიან და მეტი მოეთხოვებათ ხო რა თქმა უნდა მეუფე და ამაზე ხა ორი აზრი არ არის რომ ვერ მივიღებ იმას რომ ვიღაცა მეუნება რომ ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და მე შეიძლება შემეშალოს და მაშინ რატო გაბარებ ხო ახსარებას და იმას იმიტომ ჩემზე ცოტათი ის უნდა იყო ხო მაღლა ხო სიტყვაზე ამ შემთხვევაში მეუფე ჩვენ როგორ უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს რომ მე შემდეგ არ დავყოლოთ იმიტომ ჩვენი დაბალი დონის ხედვით სასულიერო პირი იქნება თუ ნებისმიერი ეკლესიური მსახური რაღაცა ისე ზემოთ ავწიეთ რომ შემდეგ რაღაცებს ისე თხოვთ რაც შეუძლებელია კაცისათვის ეს ღვთის არის აქვე რაღაცა წმინდანობა და რაღაცა ის შეუძლებელია და ისი ძალაუნებურად ვალდებული არის მე რომ იმსახიობოს იმიტომ რომ იმან რომ გითხას რომ მეც ცოდვილი ვარ და ესეთი ვარ რომ დაინახო მე ამ ადამიანთან კი არა მარტო ეკლესიასაც კარგავ რაღაცა გინდა რომ რაღაცა გონია რომ შენი მოძღვარი არის უცოდველი და არის ღმერთი და ეს შემდეგ ანუ ეს ადამიანის ნურის სისუსტეა როგორც ყველას ეხა გონია რომ თავის ოჯახის წევრი ყველაზე მაგარი არის ხო ესეთი არის თუ შეიძლება ურესობას შორის აი ქრისტიანობა არის ომიერებისა იმ ჯანსაღის სამეუფო გზის არც გაფეტიშება და თქვათ გაფანატება არ შეიძლება ადამიანის და არც გაუბრალოება და თქვათ ესეთი პროფანაცია ეკლესიის ზერელ დამოკიდებულება ხო აი ამ ორ უკიდურესობას შორის იმიტომ რომ არის თქვათ ხომ მრევლის გარკვეული თქვათ ნაწილი რომელმაც რაღაცა მეტი მიანიჭა მეტი უფლებები თუ მეტი ხედვა მხოლოდ ადამიანური რომელიმე სასულიერო პირს და მის დამი რაღაცა თქვათ აი ქრისტე გვერდზე გავიდა თითქოს და ის გახდა მისთვის ყველაფერი და არის სამწუხარო ამის გამოვლენებები იშვიათად მაგრამ მაინც და ეს ძალიან ძიმე და ტრაგიკული შემთხვევაა რომ მე აქედან ადამიანი ჯანსახედვას დაუბრუნდეს არის მეორე ნაწილი რომ ძალიან ისე მხოლოდ ხორციელა და მიწიერა და ადამიანურად უყურებს სასულიერო პირს შეიძლება არ გმობდეს და არ განიკითხავდეს მაგრამ მისთვის ის არის უბრალოდ თქვათ ან უბრალოდ მეგობარი ან უბრალოდ რაღაცა ახლობელი ან შინაური და მეტი არ მხოლოდ ხორციელი ადამიანი და თქვათ შეიძლება კარგი ადამიანი მაგრამ არა სასულიერო პირი და არა ღვთისმსახური აი ამ ორ უკიდურესობას შორის აი ჯანსაღი არის მესამე ხო რომ არც თქვათ ფანატიზმში არ გადავარდე და ზედმეტ აღზნებაში და თქვათ არ მიაწერო ადამიანს ის თვისებები და უფლებები რაც რეალურად მას არ შეესაბამება იმიტომ რომ ადამიანია თუნდაც ანაყურაში მაგრამ ადამიანია ხო და აი ბოროტი ამით სარგებლობს ან ერთ უკიდურესობაში გადააგდებს ადამიანს და მე ეს პრობლემა ხდება და როგორ გამოვიყენოთ ადამიანს და დაუბრუნოთ ჯანსახედვას და ან მეორე არის ესეთი გულგრილი და ცივი და ზერელი დამოკიდებულება სასულიერო პირისადმი და ამიტომაც აი აქ არჩენა არ უნდა შეუწყოთ ხელი სასულიერო პირმა წეღანაც არ გავიმეორებ ახლა იგივეს რომ აი მე და აქ უფალი თითქოს არაფერშუაშია და მოდი მე და შენ და მე შეგიყვან სასუფეველში ვინ ჩვენ უფალი ეცვა ჯვარზე თორე რა მე ვეცვი ჯვარზე ან ქრისტეს სისხლთავი გამოხსნილი და აი ამიტომაც აი ეს ორი მარჯვენა და მარცხენა და არც ერთი არ არის მისაღები და ორივე სამკურნალოა და ორივე ტრაგიკულია და ორივეში წილი სასულიერო პირის არის ორივე თქვათ დაზიანებაში და სიმაღინჯეში გააჩნია შენ რა შესთავაზებ ადამიანს ან შენ რაღაცა ესეთ შარავანდეთით მოსილ ხატებას თუ უბრალოდ შესთავაზებ ისეთ ადამიანურ მხოლოდ დამოკიდებულებას და რაღაცნაირად ისე მეზობლური მხოლოდ ადამიანური მხოლოდ პიროვნული და მხოლოდ შინაურული და აი ეს უკვე დაკნინება სასულიერო პირის როლის ხო არც გადაჭარბება არის და არც ძალიან დაკნინება არ ვარ არამედ აი ისე რომ ერთიცა და მეორეც ახლა ვერც ხოც ვერ მოწყდები და
ჰაერში ვერ იარსებებს, ხო, სასულიერო პირი, რომელსაც ოჯახი ყავს, რომელსაც ნებისმიერი ახლობელი ყავს და ასე შემდეგ, მაგრამ აი რთულია ახლა სიტყვით ესეთი თქვათ როგორც ორჯერ 2-4 ასე შეიძლება სათქმელად დადვილი იყოს, მაგრამ ეს რეალურ ცხოვრებაში თვითონ ადამიანმა სასულიერო პირმა უნდა დაიჭიროს ეს ზღვარი, ზომიერი ზღვარი თვითონ. და მე ვფიქრობ, რომ მაგ უფრო მეტი წილი ამ გადაცდომისა სასულიერო პირზეა მეტი პასუხისმგებლობა. აქ იმდენად მრევლი არ არის დამნაშავე, შენაძლევ ამის უფლებას, შენაძლევ ამის საბაბს. და მე ადეკვატურად იქიდან ღებულობ, თორემ მარტო ადამიანს ნაკლები როლი აქვს აი ამ ცნობილებაში. მე ესე მივიჩნევ ერის ადამიანს, იმიტომ რომ მეტი მოეთხოვა სასულიერო პირს, რომ ეს შუალედი დაიჭიროს. დიდი მადლობა მეუფე და რაღაც სამწუხაროდ აი რას დაუკვირდით ის აი ჩვენ აი სასულიერო პირი მაგალითად პატივს ხო არ მოთხოვსო პატივი მეც ისევ ადამიანზე არის დამოკიდებული რომ მის მაღალ ღირსებაზე არის ის დამოკიდებული რომ წეს ეხა თუ კი სიტყვაზე ვიღაცა სხვა პროფესიის ადამიანს წენ პატივს ეხა ეს ჯარისკაცი იქნება თუ რაღაცა სასულიერო პირს 10-ჯერ უფრო მეტი პატივი უნდა წენ იმიტომ რომ ეს პროფესია არ არის მარტო ეს არის მთელი შენი მეგობარი და შენი სულიერი მშობელი და ყველაფერი ხო და ამ შემთხვევაში ჩვენი დაბალი ხარისხის მაჩვენებელი ხა არ მინდა ვინმე შეურაცხყოფ მივაყენო მაგრამ ის ადამიანი ვინც ხა სასულიერო პირს არ აღიარებს ხა ეს თავისთავად ეგრეა რომ არ არის ნაკითხი ადამიანი და არ იცი საერთოდ ისტორიასაც არ იცნობს და რაზე დგას საქართველოს მაგასაც არ იცნობს თორე ვინც ოდნავ მაინც ვისაც წიგნი გადაუშლია არ ამგონია რომ სასულიერო პირს პატივს არ ცემდეს ხო ესე იგი მე უკვე მაგით ვაფასებ ხოლმე ადამიანს ის ადამიანები ხო ვინც სასულიერო პირს ეკლესიას იქაურ ადამიანებს პატივს არ ცემენ ეს უკვე იმის მანიშნებელია რომ მათი განათლება სამწუხაროდ ძალიან ცუდ დღეშია და ეს გაითვალისწინეთ ყოველთვის აი ხშირად ხდება ხოლმე მალავთ ხოლმე და აი ამით მაინც დამალეთ რომ მათ ეცით პატივი ვიღაცასთან როცა გინდათ ხოლმე რაღაცა იმიტომ რომ მე პირდაპირ ვატყობ ხოლმე სოციალურ ქსელში იქნება თუ რაღაცა აუცილებლად წერთ ხოლმე ეკლესიაზე რაღაცა აუგათ იხსენიებთ ეგრევე ხვდები ხოლმე რომ ამ ადამიანთან შესვლას არ შეიძლება პოლემიკაში იმიტომ რომ დაბალი დონის არის მისი ცოდნა და მისი ხასიათი და ასე რომ თან მართლმადიდებელ სასულიერო პირს როგორ არ უნდა ცე პატივი აუც თუ ოდნავ განათლებასთან გაქვს საერთოდ შეხება ან განათლებულ ადამიანებთან მაინც ხო და თუ შეიძლება ერთსაც დავამატებ მე უკვე რომ კითხოთ ამ შემთხვევაში რომ თვითონ სასულიერო პირებმა და ადამიანებსაც უჭირთ ის რომ იყოს ნამდვილი სხვასთან აი სასულიერო პირს ბევრჯერ უთქვამს რომ მე მინდა რომ ესეთი ვიყო მაგრამ ამას მრევლი მე ვერ გამიგებს და მრევლი ვინაიდან აქ მოსულია ჩემთანაც ხო რაღაც ნაწილი ხო ეს ადამიანები ეკლესიას დაკარგავენ და წავლენ სულ ადამიანებს პრობლემა აქვთ იმის რომ იყვნენ ისინი ვინც არიან ეს არა მარტო სასულიერო პირებს მე აი ნებისმიერ ადამიანს აბსოლუტურად რომ შენ როცა გინდა რომ გულახდილი და გულღია იყოს სადღაც შეიძლება გინდოდეს რომ იტირო მაგრამ უკვე ისეთი სიტუაცია რომ ეს ხალხი ამას ვერ დაინახავს და ვერ გაგიგებს იმიტომ რომ ის ადამიანი თვითონ არის შეიძლება მატყუ არა ესეთი და ის დაინახავს იმათ რომ ეს იტყუება ეს ცუდი არის და ეს სახიობი არის აუცილებლად ამ შემთხვევაში ჩვენ რა უნდა ვქნათ იმ ადამიანებმა ვისაც გვინდა რომ ვიყოთ ნაღდები ისეთები რაც ვართ ის სასულიერო პირიც ეხლა გარემოცვა გაიძულებს იყო მსახიობი იმიტომ რომ ის გთხოვს რომ აუ აი ესეთი ვიყო და ამას პირიქით ხო არის რომ ის მომენტი რომ პირით გარემოცვა რომ გიწყობს ხეს რომ იყო ის რაც ხარ რა მაგარია ხო ამ შემთხვევაში და ჩვენ ერთმანეთს მაინც მსახიობებად ვხდით ადამიანები და იმ მღვდლებსაც ეხა რა არის დასამალი ხო მრევლი აიძულებს რომ იყოს რაღაცა ის ეხა მრევლს რომ მოუყვეს სიტყვაზე მრევლი რაღაცა ცოდვას უყვება და შემდეგ მღვდელმა რო უთხრას იცი რა მაგ ცოდვაში მეც ჩავარდნო ის საერთოდ აღარ მივა იმასთან იმიტომ რომ გონია რომ რაღაც სხვა განყვება ხო ხდებით აი ხშირად ხო არის ეს შემთხვევა ხო რომ ვერ აღიარებს ვერცეს და ანუ აი ამ შემთხვევაში რა უნდა ქნას ადამიანმა იმიტომ რომ ფაქტიურად საქართველოს დაბადებულმა ადამიანმა დაკარგა რაც ყველაზე ძვირფასია სინახდე როცა გიჭირდა იტყოდი და ყველა გეხმარებოდა ეხლა ვერც იტყვი გიჭის მარტო ხარ როცა ერთი რო თქვა ეხლა რომ აი მაგრამ იჭირს ან ცუდად ვარ გამოხვალ და მარტო რჩები და ვერ ამბობს ადამიანი ანუ ის ნაღდი ვეღარ არის აი ამ შემთხვევაში თუ შეიძლება მე უკვე ამასთან დაკავშირებთ აი ელემენტარულს ვამბობ აი პატარა მაგალითს მოვიყვან აი ჩვენი უწმინდესი პატრიარქი რაც თქვა მთელი გული და სული თალალად ისე დაინახეს ადამიანმა მართლა პირდაპირ როგორ აი გამოდის სიტყვა შენდობის დღეს ხო ამბობს რომ ეხლა უწმინდესი არის და მთელი ერის ცოდვებს იღებს ამბობს რომ ყველაზე ცოდვილი მე ვარ თქვენ შორის
ყველას ხალხს მართლა გონია რომ აი ეს ხედავენ რა უბრალოდ ესე უნდათ რასაც გულით ამბობ ვერ გიგებენ და სამწუხარო ჩვენ და რაც ქრისტიანობასთან შორს არის მე უნდა იყო დიპლომატი რატომ უნდა იყო დიპლომატი არ ვიცი მაგრამ უნდა იყო იმიტომ რომ ყველა ხალხი არ დაკარგო ეხა დიპლომატი ისე მოვექცევი რომ როგორც მას აწყობს რომ არ დავკარგო ამ შემთხვევაში თუ შეიძლება აი დღეს უფრო გაქანება აქვს იქით ამ ხაზს და ფაქტიურად ის დიპლომატია ბჭყალებში ბოდიშვიხტი ხდის აფერის ადამიანს რა მაპატიეთ ხო ესე გამოდის ხო ეხა დიპლომატია ასე რაც გინდა იმას თუ ვერ ამბობ და ვერ აკეთებ მატყო არა ხარ ხო შენი თავის წინააღმდეგ როცა მიდიხარ თუ შეიძლება და ეს გვიწევს სამწუხაროდ სასულიერო პირებსაც ხო აი მეუნება ბევრი აი გიორგი მე მინდა ეს თქვა მაგრამ გეხვეწები არ მკითხო ან არ ვიტყვი იმიტომ რომ მე ხალხი სხვანაირად გაიგო რატო თუ გინდა თქვი სიტყვაზე მეუფე აი ამასთან დაკავშირებით ბევრი თავს იკავებს არ შეიკავებს მე სხვანაირად მოგიდგებიან ბოდიშვიხტი რადია გამიგზელდა და აი იმდენი აზრი არსებობს და გააჩნია ახლა რა თუ ადამიანს მართლა გულში აქვს რომ რაღაცა ხინჭი იპოვოს და რო იტყვიან სვის თვალში ვეც ეძებს ხო ის მაინც ასე ვთქვათ ჩასაფრებული მდგომარეობიდან საზღვრავს თავის მიმართებას ან ტაქტიკას ასე ვთქვათ ადამიანთან ურთიერთობისა მაგრამ სასახად ყოველთვის გულწრფელობა და სიწმინდე ყოველთვის ასე ვთქვათ კარგია და მომგებიანია და საჭიროა ვიდრე ფარისევლობა მაგრამ მე მესმის რომ ყველგან ყოველთვის ყველაფერს ვერ იტყვი იმის გამო რომ ვთქვათ ადამიანი ჩვილია და რაღაცნაირად ზიანი არ მიაყენო ხომ ახლა პატარა ბავშვს ჩვილ ბავშვს ხომ ყველა ინფორმაციას ერთბაშად ვერ მიაწოდებ ის თანდათან უნდა განავითარა თანდათან უნდა აადგმევინო ფეხი ჯერ მას ჩვილი საკვები ჭირდება ჯერ მას მოფერება ჭირდება ვთქვათ ნიავს მოარიდებ ქარიშხალს მოარიდებ მაგრამ თანდათან როდესაც ადამიანი ხდება ასე ვთქვათ სრულყოფილი წევრი ოჯახისა მე ისიც იღებს პასუხისმგებლობას ყველაფერზე ბუნებრივია ხო ხო და აი ესე ეკლესიაც ერთი ოჯახია ხო და როდესაც ახალშობილი წევრი მოდის ეკლესიაში ის რა თქმა უნდა ყველაფერს ასე ვთქვათ უცხოს თვალითა და ინტერესითა და დიდი სიფაქიზით უყურებს და ამ დროს ბუნებრივია სასულიერო პირი ფრთხილობს ახლა ახალმოსულ ადამიანს რო პირდაპირ რაღაცა ესეთ მკაცრ და ღრმა და ესეთ სინამდვილეზე დაუწყო საუბარი შეიძლება მართლა ვერ აიტანოს ხო როგორც ჩვილმა ბავშვმა ასე ვთქვათ ეს გონივრული მიდგომაა და პედაგოგიური მიდგომაა და ამაში დასაძრახი არაფერია რომ ვთქვათ როგორც პატარა ბავშვს ვთქვათ 3 და 5 წლის ბავშვს რაღაცა მკრეხელობაზე და ცოდვაზე ცოდვის განმარტებაზე არ დაგუწყებს საუბარს ხო ის რაც უნდა იცოდეს ვთქვათ 15 წლის და 16 წლის ასაკში ხო ეს ჩვეულებრივი გონიერება და ასევე ალბათ სულიერ საკითხებშიც მიდგომას გააჩნია და აქ არის საჭირო სასულიერო პირის სიბრძნე და სულიერი გამოცდილება. რა დროს რა უნდა უთხრა, როგორ გაუხსნა, როგორ აუხსნა, თუნდაც აი ცოდვას ამემართებაში არის ცოდვები ჩაუნათვალე და პატარა ბავშვს არ არის საჭირო და არც მოეთხოვება რომ ახლა ყველაფერი დეტალურად განუმარტოს ის რაც მისი ასაკისთვის არ არის დამახასიათებელი ხო? რატომ უნდა უთხრა ეს? პირიქით ეს უფრო მას დააზიანებს. აი ამიტომაც სულიერის დის მიიღებლობა სულიერის დის სხვადასხვა ეტაპებს გადის ადამიანიც მას შორის დასრულიც ხო და აი რამდენადაც ის წარემატება სულიერად და რამდენადაც ის ასე ვთქვათ მოყვება შენ და იზრდება სულიერად იმდენად განუმარტავ მას და იმდენად გიცნობს იგი შენ და იმდენად გიგებს მე როგორც ადამიანსა და პიროვნებას აი ეს არის ანუ თან აზრდა არის უკვე შენც მასთან ერთად ის შენთან ერთად იზრდება უკვე და უხმავდება სხვა საკითხებს შედის უკვე ვთქვათ იმ პიროვნულის იმ ნეგატიურის იმ განსასწრების იმ სხვა ცოდვის სხვა ნაკლის გააზრებაში თორე ახლა ეს პირველ მოსულს რომ ერთბაშად ყველაფერი მიახალო ადამიანს და მე თავი გაიმართლო რომ აი ახლა მე გულწრფელი ვიყავი და აქ ხო გითხარი ყველაფერი ეს მე ვფიქრობ არ იქნება გამართლებული იმიტომ კი არა რომ თქვათ თქმის გერიდება და დასამალი არაფერი არ გაქვს ამიტომ არა უბრალოდ მას დააზიანებ როგორც ახალმოსულს აი აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს თქვათ გარკვეული პედაგოგიური გარკვეული ზნეობრივი მიდგომა და თქვათ თავშეკავება რომ გამომდინარე იქიდან თავარია ადამიანის სულ სარგებელი მოუმატო და არა თქვათ შენი ასე ვთქვათ გამჭვირვალობითა და შენი გულწრფელობით ვითომ არგო მაგრამ საბოლოოდ დააზიანო ხომ ახლა
რაც ხდება, ხო, აი ერთი ეს მინდოდა მეთქვა, მაგრამ წასახად რომ ფარისევლობა ცუდია და ახლა როლი ითამაშო შენ რომ ой, ანგელოზი ხარ და რაღაცნაირად ყველაფერი აქ დამალვა ხარ, რა არის დღეს დამალული ხო, მაინც საბოლოოდ ყველაფერი წინ დახვდება და ეს უფრო მტკივნეული იქნება. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ თავიდანვე ურთიერთობა ჯანსაღი ქრისტეს მიერი დაფუძნებული სიყვარულზე, დაფუძნებული ქრისტეს მიერ სწავლებაზე, დაფუძნებული მხოლოდ სასუფეველის ძიებაზე. და ცოდვის ამოქმედზე ადამიანში. აი ქრისტე უნდა იდგეს როგორც ქვეყნიერების, როგორც ურთიერთობის ცენტრი ნებისმიერ ადამიანს შორის. ეს იქნება სასულიერო პირი, საერო პირი თუ ნებისმიერი რამ. აი ამ შემთხვევაში უკვე დაზღვეული ხარ. როცა მას სწორად ესმის რა არის ქრისტიანობა, მას სწორად აქვს გაანალიზებული რა არის ეკლესია, რა არის სასულიერო პირი, რა როლი აქვს სასულიერო პირის. მე რა როლი მაქვს, ვინა ვარ მე? და ვინ არის ჩემი მოძღვარი, როგორც ასეთი, არა ციდან ჩამოვარდნილი რაღაც ანგელოზი. ადამიანი ცოდვით თავისი ნაკლით, მაგრამ ღვთისგან ხელდასმული და სულიწმიდის მადლით მატარებელი ადამიანი. და როცა ასეთი ურთიერთგაგებაა ჯანსაღი, აქ უკვე ნაკლები შანსია, რომ რაიმე დაბკოლება წარმოიშვას ადამიანსა და სასულიერო პირსა და მრევლს შორის. აი ეს გვინდა რომ აი ამ რელსებზე თუ სადმე რამე არის ეს გასწორდეს. აი ჯანსაღი ურთიერთობა გასწორდეს და იქ უკვე ჩათვალეთ რომ ნაკლები პრობლემა იქნება. თუ შეიძლება მეუფე ეს რაღაცას აი ამ კითხვას შევაშველებ კიდე რომ საერთოდ აი ჭეშმარიტების გამო და იმის გამო რომ აი ღმერთი იმას პირდებოდა რომ რაღაცა რეალურს ხო ჯვარს აცვეს ხო ეს ყველა ქრისტიანიც ეგრე არის რომ აი თუ იქნები ნაღდი ჯვარცმა გარდაუვალია ანუ ყველა ადამიანი ეგრე არის როცა ხარ გულახდილი ნამდვილი ჭეშმარიტი და ალალი ხო აი ჯვარზე გაცვამ საზოგადოება რა აუცილებლად აი ეს არის გარდაუვალი მე ამას დავაკვირდი ჩემი ცხოვრების და ყველა ცხოვრების შემხედვარი რა იგივე აი იმ სასულიერო პირების ვინც ალალი და მართალი ხალხი ხართ როგორ დღეში აი თუნდაც რაღაცა არ ვიცი კი არ ვიტყვი ამ ყველაფერს უბრალოდ ადამიანი ჯვარცმისათვის არის განწერილი და ამის ხომ არ ეშინიათ იმ ადამიანებს ვინც არიან პირდაპირები ჭეშმარიტები და მართლები იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ ჩვენთან გაგებული არის სხვანაირად ეს პირდაპირობა ის ვინც ეკლესია სიტყვაზე ხშირ შემთხვევაში აზიანებს ხოლმე მათი პირდაპირობით მათი ვითომ რაღაცა ძალიან ისეთი აი ხალხში პოპულარულები არიან იმით რომ აი სიტყვაზე გამოაქვთ ეკლესიის შიდა საქმეები რაღაცეები გარე და ძალიან ცუდად მანიპულირებენ სხვადასხვა არხებზე რა ჯვარი წერია აქ არ ხდება ეგეთი რაღაცები მაგრამ რაღაც არის რა ისეთი ცუდი არხები რომელშიც აი ეკლესიის წინააღმდეგ პირდაპირ ბრძოლა მიდის ხო აი ესენი დღეს ითვლებიან ჭეშმარიტება და აი მაგარ მოძღვრებად, მაგარ ადამიანებად. სიტყვაზე ეს ერისკაცი იქნება თუ სასულიერო პირი, ხო? ხო და ის ადამიანები, ვინც აი მართლები არიან, ესეთი ადამიანები, სულ რაღაცა ჯვარცმულები და მტკივნეულად გადააქვთ ეს ცხოვრება და აი ამ შემთხვევაში ხო არ ეშინიათ იმ ადამიანებსაც, რომ აი ესეთი ღიარო იყოს ის მოძღვარი, იცის რომ მე ეტკინება იმ სულიერი შვილისაგან ან ვიღაცისაგან, ხო? და აი ამისგან ხო არ იცავს თავს, იმიტომ რომ არც ისეთი მარტივი გადასატანია, როცა ხარ ალალი, მართალი და ის შემდეგ ეს ჯვარცმა ძალიან მტკივნეული არის, იმიტომ რომ ადამიანებისაგან ირგვლივ ყოველთვის ძალიან დიდ დარტყმებს იღებს შემდეგ და აი ამიტომ ხომ არ არის რომ ერიდებიან ხოლმე და არჩევენ რომ სიტყვაზე ან ჩუმად იყვნენ ან რაღაცა ესეც არის კი რა თქმა უნდა ახლა პიროვნების შინაგან ძალას გააჩნია ახლა ვინ მეტაძლიერია ვინ სუსტია მოიკოჭლებს და ყველა ადამიანი ეძებს რომ რაღაცნაირად იული გამოსავალი იპოვოს. სწორი გზა იქ არის სადაც არის ყვედრების ტკივილის განსაცდელის ოღონდ ისეთი რომელიც თქვათ სამართლიანი აი რომელიც ქრისტეს მიერია თუ კი ჯვარცმა არის ეს უნდა იყოს დევნა სიმართლისათვის აი როგორც ნეტარებებშია დევნა შიმშილისათვის როდესაც ახლა ადამიანი თქვათ ცოდვის გამო იდევნება და მართლა რაღაცა სასჯელის ღირსი არის ხო თავისთავად აბა უნდა მიიღოს ეს ყველაფერი მაგრამ პირიქით გეუბნება ჩვენ უფალი რომ თუ კი უსამართლოდაც დევნიან აი ესეც უნდა მოითმინო არა მარტო სამართლიან ნეტარიყვნენ დევნული სიმართლისათვის ასე რომ
ჩანსავი, ასე ვთქვათ, სწორი გზის მაჩვენებელია, თუ კი შენ იღებ აი ამ ტკივილს, კი არა, სხვის ტკივილსაც. შეიძლება შენ გამო კი არა, სხვის გამოციდვნებოდა, იმიტომ რომ სხვისი ტკივილი გაიზიარო. სხვას დაუდგე გვერდში განსაცდელში და ამის გამო გარედან მოხდეს სხვისი ქვა, შენც ასევე. აი ესეც არის სასულიერო პირის ერთ-ერთი მოვალეობა, რომ განსაცდელში და ტკივილში დაუდგე იმ ადამიანს გვერდით, რომელიც შეიძლება არ იყოს შენთვის მომგებიანი პიროვნულად. თქვათ რაღაცა წაქცეული ადამიანია, ცოდვილია და გამოესარჩლო და ამ დროს შეიძლება შენსკენ წამოვიდეს მთელი რისხვა, რომ აი შეხედეთ ვის დაუდგა გვერდით და ვის გამოესარჩლა. აი ესეც არის, ანუ ქრისტე ხო მეზვერის სახში რო შევიდა და საქეს სახში მთელი რისხვა წამოვიდა ფარისევლებისგან, საზოგადოებისგან. ეს თუ მართლა უფალია, რა უნდა ცოდვილთან? იქ მეძავი შეიწყალა, იქ მეზვერი შეიწყალა, იქ თქვათ ავაზაკი შეიწყალა. აი აქაც არის კარგი დაფიქრება, მზაობა, დიახ, რომ შენ იმ ტკივნეულისთვის, იმ ცოდვილისათვის არა მარტო შენი ცოდვები ზიდო და მოითმინო და შენი შეურაცხყოფა დაითმინო, ასე ვთქვათ, არამედ სხვისთვისაც მზად უნდა იყო. აი ეს არის კიდევ ქრისტეს მიერი, რომ ეს ცოტა მე რო ჩემ ჯვარს ვეზიდები. შენც უნდა შეგეწიო. შენ შეიძლება ასე ვთქვათ, ეადვილება ადამიანს, რომ კარგ და წარმატებულ და პრესტიჟულ ადამიანთან დადგეს და სურათი გადაიღოს და გვერდით დაუდგე. აბა ერთი აი მწოდულთან და წაქცეულთან დადეგი. სხვა რო ლანძღავს ვთქვათ და გამარჯვების დღის სადაც ათვლის და იმას რო წამოაყენებ და იმას რო გამოესარჩლებ. აი ეს არის მე ვფიქრობ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომ ჯვარი ეტვირთოს ადამიანმა და ამიტომ ისევ სიყვარულზე, ისევ რწმენაზე გადის გიორგი ყველაფერი და ისევ იმ პასუხისმგებლობის გათავისებაზე, რაც გვაკისრიათ ვითომ ჩვენთაგანს და მით უმეტეს სასულიერო პირს და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ეკლესია, ჩვენი უწმინდესის ჯანსაღი და ძლიერი ხელმძღვანელობით და თანადგომითა და წინსვლით ჩვენ ყველა ერთად გარდავისახებით, ასე ვთქვათ, და გამგვალთ პიროვნულად ჩვენი განსაცდელების და ჩვენი პიროვნულ ნაკლებს ასე ვთქვათ, მოვერევით და ყველა ერთადერიცა და ბერიც უფლის წიაღში და დედაღვთისმშობლის კალთაში, ასე ვთქვათ, ისევ გაერთიანდება სრულიად საქართველო. ამიტომაც მადლობა და რა ვიცი, უღრმესი მადლობა ესეთ ლამაზი ქადაგებისათვის და უბრალოდ ორი წუთი დარჩა ერთ ამის დავამატებ, რომ ჩვენ უბრალოდ არ შეგვიძლია, რომ ერთმანეთის თანადგომა არ შეგვიძლია. ყველაზე ცუდი რაც გვაქვს ეს, რომ გვერდში დგომას ვერ ვახერხებთ ერთმანეთს მიმართ და ეს არის ყველაზე რთული რა. ადამიანები ყველაფერს გადაიტანენ აბსოლუტურად, საკვები არ ექნებათ, არაფერი არ ექნებათ, ამ ყველაფერს გადაიტანენ, მაგრამ გვერდში თანამდგომი რო არ ყავთ, ამას ვერ უძლებს ადამიანის და იმიტომ არის საქართველოში, რომ ყველაზე ბევრი ადამიანს აქვს გულის პრობლემა და ესე რომ ვერ იტანს საქართველოში დაბადებული ადამიანი ამ ყველაფერს და ძალიან ცუდი არის ჩვენ ფაქტიურად ერთმანეთის ესე ღიად შეიძლება არ ვართ, მაგრამ ერთმანეთის მკვლელები ვართ, იმით რომ მარტო ტოვებთ ადამიანს და ყველაზე ცუდი არის ეს, რომ რა ვიცი, გვიადვილება განსჭა, ვიდრე თანადგომა. ის სასულიერო პირებიც, ვინც აი სიტყვაზე განგვიკითხავს, ან რაღაცა ხო, ან ის ადამიანები, ხო, ჩვენ გულში ჩავიხედოთ უბრალოდ, აბა თუ გვინდოდა მართლა მათთვის კარგი, დავდგომოდით, აბა გვერდით. იმიტომ არის რომ ეკლესიას, მაინც ეკლესიას აყენებენ ხოლმე ზიანს იმით რომ განიკითხავენ, იმიტომ რომ ეკლესია ესეთ ადამიანებს ვერ ტოვებს, ვერ მიატოვებს. ეკლესია თუ იმ ადამიანს მიატოვებს, ხო? მე სხვას როგორ უთხრას მოდიო, ხო, რომ შეხედავს ის ვიღაცა, რომ აქ თავისი შვილი მიატოვა, ხო? ეკლესია ყველასათვის არის რა და არ ზომავს ამას და მაგიტომ არის რომ რაღაცნაირად თუ ყოველთვის რა, მარტო კარგები გადავარჩიო და ყავდე, ეს ეგრე არ არის და დიახ ის ადვილია, იცით, ადამიანი ეძებს იოლ ჯვარს, ადვილია განკითხვა და მოშორება. აბა იტვირთე და როგორც ქრისტემ ცხვარი იტვირთა და ამოიყვანა და გადაარჩინა. ეს რთულია. ადვილი არის მოშორება. მოიკვეთე და ნაკლები პრობლემა გექნება. ასე ფიქრობს ადამიანი, მოიშორე. თქვათ, მეზობელია თუ ახლობელია თუ ოჯახის წევრია, მაგრამ აბა ერთი იტვირთე, ხელი მოკიდე და ატარა მთელი ცხოვრება. მოვარიჯოს ეს სიყვარული, ეს თავგაცება, არის ჩვენში, არის უბრალოდ უნდა ამას ამოღება და გათავისება და ცხოვრებაში პრაქტიკულად რეალიზება და
ერთმა გაგახაროთ და ერთმა დაგლოცოთ კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამოდი დღეს დასასწაულს და ყველა წმინდა ღვთისმშობელმა დაიფაროს სრულიად საქართველოს. უღრმესი მადლობა მეუფე ესეთი მობრძანებისათვის და ესეთი ლამაზი საუბრისათვის და ძალიან მოხართ ჩვენთვის ყოველთვის საპატიო სტუმარი ვძანდები თქვენ და როცა გექნებათ რომ ჩვენი კარი მუდამ ღია არის გემშვიდობებით შეგიძლიათ მოიწოდოთ ფონდი ერთობა ესეთი გვერდი არის და იქ იდება ეს გადაცემები ყველა მე გახდით გიორგი დარასელია მეუფე ეფრემი გახდა ჩემი სტუმარი რომელიც რა ვიცი ეხლა კიდე 1-2 საათი რომ მქონდეს ძალიან დიდი სიამოვნებით წავიყვანდი მაგრამ სამწუხაროდ აღარ არის დრო კარგად ბრძანდებოდეთ მეუფე და რა ვიცი ყველა ვინც მარტო ხართ ვინც ვიღაცისაგან მიტოვებული ხართ ვისაც პრობლემა გაქვს ბედნიერება და სიხარულის გისურვებ და თქვენ იცოდეთ რომ შეიძლება ვიღაცებისაგან მიტოვებული ხართ მაგრამ ღმერთი ყოველთვის თქვენთან არის და ის ვიღაცები ვინც მიგატოვეს იცოდეთ ისინი გინდ ყოლიათ გინდ არა იმიტომ რომ ადამიანმა ვინც მიტოვება იცის ის მაინც არ გამოგადგება თქვენ ეგერთი იცოდეთ მე გახდით გიორგი დარასელია კარგად ბრძანდებოდეთ გემშვიდობებით დროებით